დღეს 24 აპრილია, ოთხშაბათი, თქვენ უყურებთ დილის გადაცემა განთიადს, რომელსაც დღეს გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ და შეგახსენებთ, რომ ბნების შვიდეულში ვიმყოფებით და დღეს დიდი ოთხშაბათია. მოგესალმებით, მეც ვიფასო ტელემაყურებლებო, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. საეკლესიო კალენდარს გაგაცნობთ. დღეს საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე ანტიპას, მოწამე პროკესის და მარტინიანეს, ღირს ფარმუთის და ღირს გრიგოლ დეკაპოლელის მოწაფეს, წმინდა იოანეს. ჩვენ წმინდანების შემწეობას და მფარველობას გისურვებთ და შეგვიძლია რომ გადავიდეთ გადაცემის ანონსზე. თქვენთან შესახვედრად ემზადება ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი და როგორც ელისაბედმა გითხრათ, დღეს კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დიდი ოთხშაბათია, ჩვენ ბნების შვიდეულში ვიმყოფებით და სწორედ ამ კვირისა და დღეების მნიშვნელობის შესახებ ვისაუბრებთ. შეგახსენებთ ასევე იმასაც, რომ ბრწყინვალე აღდგომას გვაშორებს სულ რაღაც 4 დღე. 2018 წლის სექტემბრიდან დეკემბრის ჩათვლით მიმდინარეობდა ბავშვების სისხლში ტყვიის შემცველობასთან დაკავშირებით კვლევა. კვლევის შედეგების პრეზენტაცია გუშინ გაიმართა. კვლევის შედეგებზე და ზოგადად იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა ავირიდოთ თავიდან ტყვით მოწამვლა ბავშვებში, ისაუბრებს სტუმარი, ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება პედიატრი თემურ მიქელაძე. გამომცემლობა პალიტრა ელმა გამოსცა ლოცვანის კრებული, უფრო ვრცლად ამ ლოცვანის შესახებ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. აღნიშნული გამოცემის რედაქტორი და ასევე ჟურნალ კარიბჭის მთავარი რედაქტორი თამარ მამაცაშვილი და საბურთალოს პანთეონში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა 10 წლების მოსწავლემ გიორგი გიგაშვილმა ესპანეთში ქალაქ ვაგოში გამართულ პიანისტთა საერთაშორისო კონკურსში გამარჯვება მოიპოვა. გიორგი გიგაშვილი თავის პედაგოგთან ემერიტუს რევაზ თავაძესთან ერთად დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იქნება. ასეთი გახლავთ ჩვენი გადაცემა, რომელსაც შეგიძლიათ უყუროთ უახლოესი საათნახევრის განმავლობაში. ახლა ტრადიციულად ვიდეო შემოგთავაზებთ. ვიდეო არის შემეცნებითი ხასიათის და გაგვაცნობს იმ შემოჩვეულ ბარბარისმებს, რომელიც თავიდან უნდა ავირიდოთ საუბნისას და ასევე შეგვახსენებს სხვადასხვა სიტყვის წარმოშობის ისტორიას. ნახოთ ვიდეო. ნერვებზე თამაში. ჯერ კიდევ უძველეს დროში, როცა სწავლულმა ექიმებმა ადამიანის ნერვული სისტემა აღმოაჩინეს, ნერვული ქსოვილი მუსიკალური ინსტრუმენტის სიმებს შეადარეს. სიმები ლათინურადაც ასე გამოითქმის ნერვუს. სიმი ხან მოშვებულია, ხანაც დაჭიმული, ხან უბრალოდ მოშლილი. პასუხი. სიტყვის მიღება. ეს სიტყვა სპარსულიდან მოდის, ძველი ქართული ძეგლებიდან. ის პირველად აბოთფილელის წამებაში გამოჩნდა. ამბოხი. ეს სიტყვა ფალაურ ენაში ბრბოს ნიშნავს. ქართულ ენაში ამბოხი ბრბოს, ხალხის მღელვარებას გამოხატავს. იჯდნენ. მცდარია, სწორია, ისხდნენ. ვწეროთ და ვიმეტყველოთ სწორად. იპოვნა. მცდარია, სწორია, იპოვა. ვწეროთ და ვიმეტყველოთ სწორად. დაფორვარდება ბარბარიზმი. ქართულია გადაგზავნა. დაიცავი სახელმწიფო ენა. დათაგვა ბარბარიზმი. ქართულია მონიშნა. დაიცავი სახელმწიფო ენა. თუ თქვენ აზროვნებთ საკმაოდ ძლიერად,
მაშინ მეცნიერება გარდაუვლად მიგიყვანთ რწმენასთან და ღმერთთან. თქვენ ნახავთ, რომ მეცნიერება არის რელიგიის დამხმარე და არა მტერი. ჯოზეფ თომსონი, ინგლისელი ფიზიკოსი, ნობელიანტი, ნაწილაკ ელექტრონის აღმომჩენი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ და სიამოვნებით წარმოგიდგენ გადაცემის პირველ სტუმარს. ჩვენთან ერთად იმყოფება ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თეოდორაშვილი. დაგლოცეთ, მამა გიორგი, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა რომ მომიწვიეთ, ღმერთმა ყველა დაგლოცეთ. მამა გიორგი, ჩვენ მთელი ამ კვირის მანძილზე ამ დღეების მნიშვნელობის შესახებ საუბრობთ. ეს არის უმნიშვნელოვანესი დღეები მარხვის ბოლო პერიოდში, წეგანაც უთხარით მაყურებელს, რომ ბრწყინვალე აღდგომამდე სულ რამდენიმე დღე, კონკრეტულად კი 4 დღე გვაშორებს, თუმცა გასავლელია ეს ეტაპი, გასააზრებელია ვნების კვირად წოდებული დღეების სიმძიმე, მნიშვნელობა. დღეს დიდი ოთხშაბათია და კიდევ ერთხელ, ვიდრე ოთხშაბათიდან აღდგომამდე პერიოდზე ვისაუბრებდეთ, შევახსენოთ ვნების კვირის მნიშვნელობა ტელემაყურებელს. რა დღეებია ეს? გეტყობათ გიორგის სახეზე, რომ რაღაცა განიცდით და მწუხარებაა სახეზე და ასეც უნდა იყოს. სამართლიანად გვიწოდებენ ქრისტიანებს ერთი დღესასწაულის მორწმუნეებს. მთელი ქრისტიანობა დგა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე და აქავე დავძენ, რომ ხოთ აღდგომას ქვია ბრწყინვალე. სხვა დღესასწაულები არის დღესაბრწყინვალე არ უწოდებთ, არამედ მარტო აღდგომას ქვია ბრწყინვალე დღესასწაული და ბუნებრივია ამ ბრწყინვალე დღესასწაულს წინ განსაკუთრებული შემზადება უძღვის 7 დღე და შეიძლება 3 ნაწილად დავყოთ ეს დღეები. პირველი ნაწილი ეს არის მოსამზადებელი 4 კვირა, შემდგომში არის წმინდა 40, სიმბოლურად 40, იმიტომ რომ იმარხულა მოსემ და იმარხულა იესო ქრისტემ და ბოლო კვირა, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ვნების პასექი. ეს 7 შეიძლება ჩვენ ცალკე გამოვყოთ და ამიტომაც ვისაუბროთ უფრო განსაკუთრებით ამ ბოლო დღეებზე. წმინდა მამები მარხვას უწოდებენ ყვავილს. ყვავილმა უნდა გამოიღოს ნაყოფი და შეიძლება რომ ვერ გამოიღოს ნაყოფი, ხო? ამიტომ ყვავილს განსაკუთრებული მოფერება ჭირდება, განსაკუთრებული სითბო ჭირდება და განსაკუთრებული მოვლაპატრონება ჭირდება, რომ ყვავილი გახდეს შემდგომში ნაყოფი. მე დარწმუნებული ვარ, უამრავი აღსარება მაქვს მოსმენილი, რომ მოსამზადებელი პერიოდი და წმინდა 40 ვერ ვიმარხულეთ კარგად. მე მაგალითად ვერ ვიმარხულე კარგად. აქედან კიდევ დაგვრჩა 7 დღე და არა მარტო 7, უკვე 4 დღე დაგვრჩა, რომ ჩვენ გამოვიღოთ ნაყოფი. აქავე მინდა შენიშვნა შევიტანო, მე მაგალითად ბოლო კვირის დღეებს, ვნების დღეებს ვერ უწოდებ, იმიტომ რომ ორშაბათს მაცხოვარი ახმობს ლეღვის ხეს, ეს ვნება არ არის. ვნება უფრო 4 შაბათს შეიძლება უწოდო და პარასკევს. უფრო მართებული იქნება უწოდოთ დიდი დღეები, თავისი მნიშვნელობით. გავკადნიერდები ელისაბედ და ვიტყვი, რომ ძალიან უცნაურად იქცევა ქრისტე. სიყვარულის ღმერთი წყევლის პოლემიკაში შედის მწიგნობრებთან და ფარისევლებთან. აჩქარებულია ღელავს ტირის გეცემანის ბაღში, ხო? ფეხებს ბანს და ექვემდებარება სიკვდილს. ცოტა უცნაურია ეს ყველაფერი ერთ კვირაში ჩვენ მასთან ერთად უნდა გავიაროთ და უნდა მივეხუტოთ ქრისტეს, როგორც იოანე ღვთისმეტყველი გულზე ყავდა მეხუტებული. ძალიან საინტერესოა. არსებობს აქავე დავძენ თანამედროვე საზოგადოება ცოტა ვნებას სხვანაირად უყურებს, ხო? ორი ტიპის ვნებები არსებობს. პირველი მომაკვდინებელი ვნებები არსებობს და ვეძახით კიდევ ყოველდღიურ ვნებებს, ხო? მრუშება, ამპარტავნება, მრისხანება. მაგრამ ქრისტეს არ ქონია მომაკვდინებელი ვნებები, მას ქონდა ბუნებითი უყვედრელი ვნებები. ადამიანის ბუნებას რაც გააჩნია. ადამიანი რო იბადება ტირის, ხო? ანუ ტიროდა, შიოდა, წყუროდა, ეშინოდა, ხო იქ ტირის ახლა არ უნდა ეს სასმისი, მაგრამ ევედრება ღმერთს. არიდოს თუ შესაძლებელი. ადამიანურ ბუნებას ეშინია. ოღონდ არა ისე როგორც ჩვენ გვეშინია, ხო? მაგრამ პირველ რიგში აყენებს ღვთის ნებას წინ. ამიტომ აი ამ დღეებში თუ ჩვენ ვერ გულისხმა ვყავით, რა ხდება? მთელი წელი ჩვენ შეიძლება ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვიყოთ. და ასევე არ მინდა რომ ჩვენ ვიღაცამ გვიწოდოს
არა მარტო ერთი სასწაულის ადამიანები, არამედ ერთი მარხვის ქრისტიანები, ან ერთი კვირის ქრისტიანები, ხო? არავის არ ეწყინოს მესმის რასაც გულისხმობ. ხვდებით, ხო? რა ჩვენ დიდ მარხვაში, მაგრამ არა უშავს, ღმერთი შეგვიწირავს. ავაზაკმა რამდენი ხანი გასტანა, ხო, ჯვარზე? რამოდენიმე წუთში, 64-ში აღმოჩნდა. ამიტომ მაგრამ მე არ მინდა რომ ვიღაცის თვალში ჩვენ ვიყოთ რაღაცა 59 დღე 7 და 1 კვირა ბოლოს კიდევ პლუს ქრისტიანები. თუ არ მოხდა ყვავილის ნაყოფად გადაქცევა, თუ ჩვენ არ მივხვდით რა გააკეთა იესო ქრისტე, ჩვენ ყველაზე საბრალო ადამიანები ვიქნებით. და აი ხედავთ ხოლმე თქვენ ალბათ, აღდგომა ღამესვე როგორ კომპენსაციას უკეთებენ კაცები თავის თავს, თვრებიან, ასე თქვა, ძალიან ძიმე მდგომარეობაში. რატო იცით რომ? იცით რატო? იმიტომ რომ ნებიშვიდეული არ ესმით რა იყო და როგორ იყო. აი უფრო წყალში ყრიან ყველაფერი იმას და აღდგომილ მაცხოვარს ვატოვებთ მერე და მივდივართ და ისევ ღორი ტალახიან გუბეს უბრუნდება და ძაღლი თავის ნარწყევს. როგორც პეტრე მოციქული ამბობს. ამიტომ მე მინდა მადლობა მოგახსენეთ რომ აი ამ ძიმე დღეებზე სასაუბროთ მომიწვიეთ და დავიწყოთ 4 შაბათიდან, ხო? წლის განმავლობაში ყველაზე მძიმე დღე არის 4 შაბათი და უფრო მძიმე წითელი პარასკევია. დიახ. დიდი პარასკევი. აი ძალიან ფართხილად იყავით იმ ადამიანებთან, ვისთანაც ყველაზე ახლოს ხართ და ვისთან ერთადაც ყოველ დღე ტრაპეზობთ. აი ყოველთვის მეფეს ღალატობდა ის, ვინც მის ღამეს ქოთანს ღვრიდა. ვინც აცმევდა და ბანდა მეფეს. ვინც ყველაზე ახლოს ვინც ყველაზე ახლოა იმიდან უნდა გეტკინოს ყოველთვის. განა ებრაელები ვერ შეიპყრობდნენ ქრისტეს, განა გაუჭირდებოდათ გაგება ვინ იყო ქრისტე, მაგრამ უნდათ რომ ციხეში გინდა გატეხილიყო, ხო? და დაბრალებოდა მერე მისვე მოციქულს და არა სხვა ვინმეს. და ბევრი ფიქრი არ დაჭირვებიათ, შეარჩიეს იუდა, ხო? იუდა თვითონ მიდის და მიდის მოლაპარაკება. ძალიან იაფად არის შეფასებული კაცობრიობის შემომქმედი განკაცებული ღმერთი 30 ვერცხლი, ეს არის მწყემსის წლიური ჯამაგირი. წარმოიდგინეთ რა ცოტა, უბრალო მონა. ფასდაუდებელი ღმერთი რა ფასად იქნა შეფასებული. კაცობრიობამ დღეს უფრო იაფია რომ იცოდეთ, რატო იაფი რომ შეიძლება ადამიანმა რამოდენიმე ლარად გაყიდოს ღმერთი, მოიტყუოს. თუმცა იუდამ მხოლოდ ვერცხლის მოყარებების გამო რა თქმა უნდა ელისაბედ, ჩვენ უფრო ეხლა სიგმუნდს ეხლა ასე მარტივად არ გვეგონოს რომ ეს ასე ხდება, უბრალოდ იუდა დაიღალა, ის ხვდება რომ რაღაცა სხვა რამესთან აქვს საქმე, სხვა რამე ეგონა ღმერთთან, სხვა რამეს ელოდებოდა და სხვა რამე მიიღო. თქვენ ალბათ იცით რომ აი ჯერ კიდევ იერუსალიმში რო შედის და თაბორის თადიდან რო ჩამოდის, ესენი ეუბნებიან, როდის აღუდგენ ისრაელს სამეფოს. აქაური ხელმწიფება უნდათ, აქვე უნდათ რომ გაბატონდნენ და იოანე და იაკობი ეუბნებიან რომ შეიძლება რომ მარჯვენით და მარცხენით შენსა დავждდეთ, აი მიწიულ დიდებას ელოდებიან. და ქრისტემ რო დაიწყო საუბარი რომ მე ჯვარზე გამაკრავენ, ვეუბნები, ვეწამები და აღდგები, ესენი უკვე ვერ იგებენ აქ რაზეა ლაპარაკი. და კაცი რომელსაც ამხელა ნდობა ქონდა გამოცხადებული რომ მთელი საფასე გვადრუცი მას ებარა, ფული არ აკლდა იუდას. არ აკლდა ფული იუდა, მაგრამ უბრალოდ მას რაღაც სხვა რამე უნდა უკვე ფაქტიურად, აი ძალიან ბევრი ადამიანს რო კითხო ელისაბედ, ეხლა რომელიც სამსახურში იტყუება, იპარავს და რაღაცას აშავებს, შეიძლება ვერ აგეხსნა სატო აკეთებს ამას. აი შეიძლება არც უნდა ძალიან, მაგრამ ჩვევაში აქ შეიძლება უმადურია, შეიძლება უბრალოდ რაღაც გარკვეულ სიამოვნებას ანიჭებს. მაგრამ რო დასვა და აუხსნა, ამიხსენი რატო აკეთებ ამას, ვერ აგიხსნის. დღეს ასევე არის იმ ნელსაცხებლე დედის ხსენებაც და განადიდებს ეკლესია იმ დედაკაცს, რომელმაც ძვირად ღირებული ნელსაცხებელი აბკურა იესოს და ამის გამოც თრტვინავდა იუდა. აი პარალელი რომ გავავლოთ, დღესაც ძალიან ბევრს გაგვახსენებს, ბევრი თრტვინავს, როდესაც მახარებლები იოანე ამბობს, რომ ეს იყო იოანესთან წერია, რომ ეს იყო მარიამი, ლაზარეს და ორი მოციქული ამბობს, რომ ეს იყო ცოდვილი დედაკაცი. ამას არსებითი ნიშნულობა არ აქვს და ისეთი საინტერესო მომენტია დაფიქსირებული, რომელიც თითქოს ყოველ დღე ჩვენ წინ გვხვდება. ძალიან ძვირი ღირებულების ნარდი, ესეთი სურნელოვანი მცენარეა, 300 დრაქმი ჩვენ თანამედროვე ეკვივალენტზე არის დაახლოებით $200,000. $200,000-ია ლაპარაკი. იყო ასევე ძვირფას ჭურჭელში. დიახ, და ამ დროს იუდა, როგორც ჩვენი თანამედროვე ძალიან ბევრი ადამიანი აღშფოთდება და იტყვის ხო ჯობდა რომ ეს თანხა გაიცეს გაჭირვებულებზე და იქავე დასცემს მახარებელი რომ ამას გაჭირვებულების გამო კი არ ამბობდა, არამედ მპარავი იყო და მას ებარა ეს თანხა და აქ მაცხოვარი მინდა რომ ყველას გასაგონად გავიმეორო, გარკვევით ამბობს რომ გაუშვი რასაც აკეთებს გააკეთოს, რომ
როცა მე ვიქნები მოხსენებული, ეს ქალბატონი ყოველთვის იქნება მოხსენებული და თქვენ გლახაკები ყოველთვის თქვენ თვალწე გეყოლა. ანუ ამით წინასწარო. გაჭირვება სულ იქნება ქვეყანაზე. და თუ ვინმე ეკლესიას რამე ძვირფასეულობას წირავსო, გაუში შეწირონ. იმიტომ იყო ადრე ოქროს ბარძიმ ფეშხუმი და ვერცხლის ბარძიმ ფეშხუმი იყო და საღვთელო შესამოსვალი ყველაფერი იყო ძვირფასი. მე არა იმას კი არ ვიძახი, რომ ღუდელები ძვირფასი მანქანებით უნდა დადიოდნენ მეთქი, არამედ საღვთელო რაც არის და წირვა და ლოცვას რაც ეხება შესამოსელს, აქ იმაზეა ლაპარაკი და არა ძვირფას ნივთებზე რომელსაც ესე თქვა ზოგი თავს იმართლებს, რომ აი მაგალითად გუშინ ჩემთან იყო დედაო სტუმრად დედა სერაფიმა, რომელიც ორსკში მოღვაწეობს, ჩემ სულიერ დედობილს ვეძახი ამ ადამიანს და ეპისკოპოსი სამარშრუტო ტაქსით მიდის თავის სტიქაროსნებთან და მრევლთან ერთად, აი დაქირავებული აქვს თან ეპარქიას ემსახურება მარშრუტკა და იმით გადაადგილდება და ყველას უკვირსო საქართველოში ეტყოდადიან ძვირფასი ჯიპებითო სასულიერო პირები. ხო მე რაც მითხრეს იმას ვიმეორებ და მართალიც არის ფაქტიურად, ხო? როცა ერი გაჭირვებაშია, ჩვენ რატომ უნდა ვიყოთ კარგად. ნუ ხეს პატარა ჩართვა გავაკეთე, რომ ვიღაცებს გული დაუვამო ძალიან რო გლანძღავ. ანუ ოთხშაბათი არის გაცემის დღე და მოგეხსენებათ, რომ ოთხშაბათი პარასკევი ყოველთვის არა უცნაური არ არის მართლა. დიახ, მამ გიორგი უსასრულოდ შეიძლება ალბათ თავისი სიღრმიდან და შინაარსიდან გამომდინარე თითოეულ დღეზე საუბარი, თუმცა გარკვეულ დროში უნდა ჩავეტიოთ, ამიტომ მოვასწროთ ხუთშაბათზეც და პარასკევზეც საუბარი, საინტერესო იქნება ეს ტელემაყურებლებისთვის. ძალიან საინტერესო რამ ხდება უკვე ხუთშაბათს. თუ კი რამ ყველაზე დიდი არსებობს ამ სამყაროში, ეს არის ევქარისტიული კავშირი მაცხოვართან, რომელიც ყოველთვის, ყოველ ტრაპეზზე ხელახლა დაიკვლება თითოეული ჩვენგანისთვის და შეიწირება მსხვერპლად ის აძლევს კაცობრიობას ადამიანებს თავის სისხლსა და ხორცს და უბრალებს მათ, რომ ჩემს მოსახსენებლად ამას აკეთებდეთ. აი ამ დღის სიმბოლოზე, ამ დღის მნიშვნელობაზე. სანამ ხდება სერობა, მანამდე ფეხდბანვა ხდება, ეს აუცილებლად გასათვალისწინებელია. უდიდესი მაგალითი თავდაბლობისა, რომ ჩვენ ზიარებას თავდაბლობით უნდა უდგებოდეთ და მათ მოგესწრებათ, რომ სამებაში პატრიარქი ფეხებს ბანს 12 სასულიერო პირს. სიმბოლურად დავძენ, რომ საიდუმლო სერობა ქვია, იმიტომ რომ მხოლოდ მოციქულებისთვის არის და აქ უნდა გამომჟღავნდეს კიდევ ერთხელ ღმერთის ზრუნველობა იუდაზე. აქ არავის არ ეგონოს, რომ მაცხოვარმა არ იცის რას აკეთებს იუდა და არ ზრუნავს მასე და მან განაძევა თითქოს, არა, იქ აყავს ბოლომდე, მაგრამ აცხადებს. აი ჩვენ ქადაგებასავით უნდა მივიღოთ, ხშირად ბევრი მოძღვარი ქადაგებს და ეუბნება ამ რეულს, რომ თქვენ სოდვილები ხართ, ამ მდგომარეობაში ვარ და ზოგი ფიქრობს, რომ ჩემზე კი არ ქადაგებს, იქ ვიღაც სხვაზე ქადაგებს, რომ ერთ-ერთი თქვენთაგანი გამცემს მე და პეტრე და ყველა მაშინ შეშფოთდებიან და მე ხო არა უფალო, იუდა ჩვენთ არის. შიში ამბობს ქრისტე, რომ აი ვინც ჩემს პინაკში, ანუ თებში ხელი ჩამიყოფს და მივაწვდი ლუკმას, აი ის და პირველი ყოფს იუდა, ხო? წარმოვიდგინე პირდაპირ თქვა ქრისტეს, რომ აი იუდა, პეტრე გაგლეჯავდა შუაზე იუდას, ხო პეტრე ის ძალიან ისეთი იყო მოშურნე, ხანჯლი დადიოდა. ხო. ანუ ეს არის ბოლო ზრუნველობა იუდაზე, აზიარა ქრისტემ, მაგრამ წერია რომ იქ ეშმაკი შევიდა მასში. რატო შევიდა იცით ეშმაკი? ბოლო შანსი გაუშვა ხელი და მას შეეძლია თქვა, რომ მე შენ გაგეცი უფალო, მაგრამ შემინდე. იმდენად დაცემულია იუდა და აქ არის კიდევ გასამახვილებელი ყურადღება იმაზე, რომ იუდები კიდევ იქნებიან. არიან ადამიანები, რომლებიც ეკლესიაში არიან, მაგრამ ეკლესიაში არ არიან. რაღაცა დოზით ყველაში არის იუდას ფენომენი, ხო? ყოველ კვირა ეზიარებიან, მაგრამ არ არიან ჩვენთან. იოანე ღვთისმეტყველი ამბობს, რომ ისინი ვინ ჩვენდა გავიდნენ. არც მაშინ იყვნენ ჩვენიანები, როცა იყვნენ ჩვენთან. მაცხოვარმა ბოლო ზრუნვა აღასრულა, თავისი ხელით აზიარა იუდა და იუდაში შევიდა ეშმაკი, გადის და მიდის, ასე ვთქვათ, და უკან მიუყრის იმ 30 ვერცხლს. ესეც გასათვალისწინებელია ძალიან და რატო? ძალიან ბევრი ადამიანი მოდის დაცხადებს, რომ მე მოვიპარე კი ბატონო ვიმრუშე, ეს გავაკეთე, ის გავაკეთე. აღიარებს წუხს, მაგრამ ცხოვრებას არ ცulis. იმედი არა აქვს, რომ ღმერთი აპატიებს ამას. იუდას ეგონა, რომ იმდენად ცუდად მოვიქეცი, რომ ღმერთი არ მაპატიებს. სასოება დაკარგა, ეს სასწარკვეთილება იმიტომ არის მომაკვდინებელი სოდვა, რომ მან ეს თანხა უკან კი მიუყარა, აღიარა რომ მივეცი სისხლი მართლისა, მაგრამ უკანმა დაბრუნებულიყო. მაგრამ იმედი აღარ და დაჩოქილიყო მაცხოვართან და ეთქვა რომ მე გაგეცი, მაგრამ ვინანიებ და მაპატიე. აი ეს შეიძლება იუდას. მამა გიორგი ზოგიერთი ადამიანი რომ ამბობს, რომ აი მე დავბრკოლდი ვთქვათ ამა თუ იმ მოძღვრის ან სასულიერო პირის
ცუდი საქციელით, თქვათ შეიძლება ღალატით, გამცემლობით და ასე შემდეგ. ხო, იგივე იქნებოდა მაშინ ქრისტიანებს რომ ეთქვათ, რომ აი იუდას გაცემის, გამცემლობის გამო ჩვენ უარს ვამბობთ ქრისტეს. ანუ აი ეს პარალელის გავლება შეიძლება. აუცილებლად, იმიტომ გითხარით, რომ თუ რომელიღაც სასულიერო პირი მოწოდების სიმაღლეზე არ აღმოჩნდება იუდასავით, შენ არ უნდა მიატოვო ეკლესია და შენ პირიქით უნდა გულისხმაყო, რომ მე ხო არ ვიქნები შემდეგი უფალო. მე ხო არ გაქცემ შემდგომში. ზოგს გონია, აი საძესღარი იუდამ გასცა და ძალიან ზოგიერთი მრევლი ესეთი პოსტები ვნახე, რომ სასულიერო პირმა გასცა და არა მრევლმა, აქ რა შუაშია. ხო ხვდებით ესე იგი, აი სასულიერო პირი იყო, ის მოციქული იყო და ჩვენ რა შუაში ვართ. იუდა ყველას ჩვენთაგანში შეიძლება ცხოვრობდეს. პავლე და იუდა და პეტრე ყველგან არის. ყველგან და ავაზაკიც ხო აი პარადოქსია, როგორი დისონანსია თითქოს იუდა, რომელიც ქრისტეს ძალით აღასრულებდა სასწაულებს, იცხოვრა ქრისტესთან, ფიზიკურად ხედავდა მას, საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი და ის ვერ იღებს ქრისტეს, ანუ სხვა რაღაცას ელოდება ქრისტესგან და ავაზაკი, რომელიც როგორ იცხოვრა, ხო? და მისი გამოხსნა, მისი აღიარება და ღვთისმეტყველებს, ხო, ჯვარზე გაკრული ავაზაკი და ეუბნება საოცარ ამას მაცხოვარს, რომ სასუფეველსა შენ სამომიხსენე მეუფალოს ეს მოხვდეს უფლებით და შენი და იღებს როგორ ნუგეს მაცხოვრისგან. აი აქ რამდენად სამოთხეს იღებს გიგო. და ძველი აღთქმის მამამთავრებს შეუძღვება. ხათიც არის, ხო, წარმოვიდგინე გაოცებულები რო უყურებენ აბრაამი და მოსე ავაზაკი რო შედის. და წარმოვიდგინეთ რა არის საინტერესო, რომ ჩვენ ელისაბედ და გიორგი ადამიანებში იუდა არ უნდა ვეძებოთ. თორე ვიპოვნეთ იუდას. პეტრე და პავლე უნდა ვეძებოთ ადამიანებში და არა იუდა. დრო არ მინდა რომ შემოგველიოს და გავაგზელოთ. ძალიან საინტერესოა ზიარების შემდეგ ფეხები დაბანა და დაგვიბარა რომ ამას ყოფდეთ მოსახსენებლად ჩემ და გვაჩვენა რომ ძეკაცისა მოვიდა არა იმიტომ რათა ემსახურონ, არამედ რათა იმსახუროს. გადის გეცემანის ბაღში. აი ძალიან საინტერესოა ეს ბოლო ლოცვა. წინა ეთერშიც გითხარით რომ ადამიანი როცა აღესრულება ყოველთვის სიმართლეს ლაპარაკობს. ქრისტე ყოველთვის სიმართლეს ლაპარაკობს, მაგრამ განსაკუთრებულად უნდა რაღაცა დაგვამახსოვრდეს. სამი გამორჩეული მოციქული მიყავს, პეტრე, იაკობი და იოანე. ტირის ლოცულობს, სისხლად გადაიქცევა მისი ოფლი და ევედრება ღმერთს რომ ეს სასმისი აარიდოს. გამოდის და რას ხედავს? ზინავთ მოციქულებს, აღვიძებს და ეუბნება რომ ილოცეთ, რომ არ ჩავარდეთ განსაცდელში, სული მხნია და ხორცი უძლური. ეს უნდა დავიმახსოვროთ ყველა განსაცდელში უნდა ვილოცოთ, რომ სული მხნია და ხორცი უძლური. და აი ამ ყველაფრის მერე დღეს მოგეხსენებათ ხვალ საღამოს საკითხული იქნება 12 განსაკუთრებული სახარება ამის და აი ამ დიდი მოვლენას მოსახსენებლად გვიტოვებს საყდელმთავრო ლოცვას, ასე ევედრება ღმერთს რომ ვინც შენ მომეცი არავინ არ წარწმედულა გარდა დაღუპვის ძისა, ანუ იუდაზე აქვს საუბარი და როგორც მე და შენ გვიყვარს ერთმანეთი, ისე უყვარდეთ ამათ. რაც ესე იგი შენი ვინც შენ მომეცი არ დამეკარგავს და ეს საინტერესოა ის არის რომ იყვარდეთ ერთმანეთი, როგორც მე მამამ შემიყვარა. და ამის მერეო თხოვეთო ჩემი სახელით და მე შეგისვა. აქამდე არ გითხოვიათო, ახალ მცნებას გაძლევთო მე თქვენ, იყვარებოდეთ ურთიერთას და რასაც თხოვთო მამასო ჩემი სახელითო, მე ყველაფერი წარმოვიდგინე, მამა რო ყვდება. დედა რო ყვდება და გეუბნება რომ ამის მერე, რასაც ამ თხოვ, მე ყველაფერს შეგისრულებ. დედა და მამა ყველაფერს გისრულებენ, რაც შეუძლია და სიკვდილის წინ გეუბნება. რომ აი ამის მერე რაც გინდა სთხოვო მამას ჩემი სახელით ყველაფერს შეგისრულებ. აი ამაზე მეტი რა უნდა გითხრას. მამა გიორგი, ყველაზე მძიმე დღე წლის განმავლობაში დიდი პარასკევი, ნების პარასკევი, ძალიან ბევრი შეკითხვა შეიძლება დაისვას ამ დღესთან დაკავშირებით. მაცხოვრის სიტყვა ჯვრიდან, ასევე დედა ღვთისმშობლის განცდები, როდესაც ის უყურებს საკუთარ შვილს ჯვარზე გაკრულს, წმინდა იოანე ღვთისმეტყველისადმი უფლის მიმართვა, სად არიან ამ დროს სხვა მოციქულები, რა განცდები აქვთ მათ, როგორ მდგომარეობაში არიან. შევეცდები ძალიან კომპაქტურად გითხრათ, რაც მთავარი ემაზე გავამახვილოთ ყურადღება. მე-4 საუკუნეში ორი ისიხასტი მამა, ზოგმა შეიძლება თქვას, რომ ისიხაზმი არ იყო მაშინ მდუმარე ლოცვაში, ერთმანეთს ხედავენ, რომ თვალზე ცრემლი მოუვიდა და სად არის მამაო შენი გონება და ჯვარცმასთან ვარ და უყურებ დედა ღვთისმშობელს, რომ ცრემლი გაუშვրա დედა ღვთისმშობელს, რო ხედავს მისი შვილის წამებას. საინტერესო სიტყვებია ყველაზე დამახსოვრდა, აღსრულდა ჩვენი გამოხსნა აღსრულდა და მიუტევე რამე თუ მათ არიციან რას აკეთებენ. აი ეს დავიმახსოვროთ ყველაზე ძალიან როცა ვიტანჯებით და ჩვენ ეს სოფელი გაგოყარავს შარზე მიუტევოთ
და გვახსოვდეს რომ მას ხოვარმა დაითმინა ეს ყველაფერი თვითონ პირველ რიგში და რაც მთავარია არ დამავიწყდეს იქ დგა იოანე და იქ დგა ღვთისმშობელი სხვა ყველა დამალული და გაპარულია და ეუბნება ერთადერთი მოციქული ღვთისმშობელს ეუბნება დედაო აი შვილი შენი და ძეო აი დედა შენი წარმოვიდგინეთ ეკლესია და იოანეს და მაცხოვრის ყველა მიმდევარი დედა ღვთისმშობელს ჩააბარა იესო ქრისტემ ჯვარცმის წინ ზრუნავს ჩვენზე ანუ იმ ხალხზე ვინც ჯვარზე გააკრა და ყველაფერს აკეთებს რომ ჩვენ არ დავჩეთ აი ამ გამოხსნის მსხვერპლის ასე თქვა დაფასების გარეშე და განსაკუთრებით წითელ პარასკევს აფრიკაში იყო ტომი ელისაბედ რომლებიც წითელ პარასკევს არ ჭამდნენ და პირზე იცვავდნენ მას ძმარს რომ რამე ცუდი სიტყვა არის თქვა ხო მოგეხსენებათ მწყურის თქვა ქრისტემ და წყალიც კი არ მიაწოდეს და ღრუბელს დიდი დაასრულეს და ძმარი მიაწოდეს რომ ადამიანმა წყალიც კი არ მისცეს იესო ქრისტეს საინტერესო ფილმია იუდა ბენგური ორსერიანი თუ ნახავთ ძალიან საინტერესოა ერთი ადამიანი რომელიც კოლონიაშია რაღაც მიყავთ და დავარდება წყალი უნდა და ქრისტე გამოეცხადება და წყალს დაალევნებს და მე ხედავს რომ იესო ქრისტე არ იცის ვინ არის და მიყავთ გოლგოთაზე და ამას უნდა რომ დაალევინოს წყალი მერე ქრისტეს და ვერ დაალევინებს გონი წყალს ანუ ყველაფერი გააკეთა იესო ქრისტემ აღესრულა ჯვარზე და მესამე ჟამზე, ანუ შუა დღისით, გარდამოხსნა რო არის ხოლმე ჩვენთან 2 საათზე, ადამიანური სულით ჩადის ჯოჯოხეთში და ეძებს ადამიანს. ეს არის ძალიან საინტერესო. მოგეხსენებათ რომ 64-ში ადამიანი რო შესწოდა, ღმერთი ეძახეს, ხო? ადამს ადახარ და იმალება ბუჩქებს უკან და ეხლა რო ჩადის ღმერთი, იმდენი ადამიანი წარმოიდგინე, ამდენი სული იქნებოდა, ხო? და ეხლა განა არ იცი სად არის ეხლა ხო ეხლა მერც არ ჭირდება ფანარი აანთოს ან კვარი რომ სად ახარ ხო ჯოჯოხეთში ჩადის და ეძახის ადამ სად ახარ ეხლა მაინც და თქვენ აღდგომის ხატი მოგეხსენებათ ჯვარზე დგა ქრისტე მოდუნებული ხელები უკვე ჭაღარაში არიან შევერცხლილები ადამი და ევა და ამოყავს ეს ჩვენი პირველი მატრიარქი და პირველი პატრიარქი და აფრიალებული აქვს მოსასხამი აი ძალიან თქო თუ დააკვირდეთ ძალიან ბევრი ხატებია კათოლიკური და აი რო გამოდის საფლავიდან ქრისტე და რაღაცას მიდის ეს არ არის მართლმადიდებლური არა ბიზანტიური ხატი ისიც ჩვენთან არის გადმოსული ეს არის როცა დგა ჯვარზე და ამოყავს ადამი და ევა და უკან აფრიალებული აქვს მოსასხამი ანუ ამოყავს და ეს მარადიული პროცესია სულ ამოყავს ერთხელ კი არ მოხდა და ერთხელ კი არ ჩავიდა ხო ეს არის მუდმივი პროცესი და რამდენად მნიშვნელოვანია მამა გიორგი აი ამ დღეებში როცა მეტნაკლებად ვახერხებთ ჩვენ თავთან დარჩენას ფიქრს თანაგანცდას იმ დღეებისას და გააზრებას რა გამოუთქმელი რამ გააკეთა ღმერთმა თითოეული ჩვენგანისთვის რომ ეს არ იყოს ერთჯერადი აქტი თქვათ და მცირეხნიანი განცდები და ეს მუდმივად გვახსოვდეს რომ ეს პროცესი არ სრულდება და მხოლოდ ვნების ამ დღეებში კი არ გვახსოვდეს და კვირის ამ დღეებში. მთელი ცხოვრება გქონდეს ეს განცდა, მაშინ როცა ჩვენ ცოდვების აღიარება გწვენია და გწვენოდეს ჩადენა და არ აღიარება, ხო? მაშინ როცა ჩვენ ჯვარს ვაცვამთ ამ ადამიანებივით, როცა ჩვენ ცუდ საქციელს ჩავდივართ, წლის ნებისმიერ მომენტში და ნებისმიერ წუთს და წამს, როცა ჩვენ უარს ვამბობთ ქრისტეზე და ვირჩევთ ბოროტებას. როგორც ყოველთვის კარგი ჩართვაა გიორგი და მე არ მინდა რომ ვნებიშვიდეული პოსტსტრუქტუმი იყოს ჩვენი ცხოვრებისა. ჩვენი მოღვაწეობის პოსტსტრუქტუმების ბოლო არა. რატო თუ კი კვირა ყოველთვის არის აღდგომის სახე. ოთხშაბათი და პარასკევიც ხო მარხვა, ხო? კოცონი რომელიც კვირას საკურთხეველში აინთება, აღდგომის კოცონი. მე არ ვიძახი იქიდან ჩამოტანილ ცეცხლს. მთელი კვირები ანთია და ყოველ კვირა დავდივართ ეკლესიაში. ამიტომ მოდი რა სიმბოლურად ყოველთვის ეს ოთხშაბათი პარასკევი მაინც იყოს გაცემა და ჯვარცმა რო გვახსოვდეს კვირა დღე და დამერწმუნეთ რომ ჩვენზე კარგი ადამიანები არავინ არ იქნებიან მაგრამ სამწუხაროდ გიორგი ისე გავაგრძელებთ ცხოვრებას როგორც სხვა დღეებში და აქავე მინდა დავზინო ელისაბედ არ დამავიწყდეს ხალხო რომ აი ამ კვირას იმის მაგივრად რომ ამაზე ვიფიქროთ რას თქვენ მითხარით ჭარხლის მოხარშვაზე და კვერცხების შეღებაზე ვიფიქროთ. ჭარხლზე ვიღა ფიქრობს მამა გიორგი. აი ხა დადებენ Facebook-ზე ნახავთ აი ნახეთ რა ლამაზები გამომივიდა როგორ შევიღებ ედიშერ ჭელიძეს სიგნია გამოსული შეიძლება ჩაქოლონ ამის გამო ედიშერი რა. ვიდაპირ წერს რომ აი ამაზე არსად არაფერი წერია და ნუ წითელ პარასკევს ნუ გადახვალთ ამ კვერცხების ღებვაზე და ხარშვაზე და შეწვაზე ხალხო რა ყველაფერს დაანებეთ ძალიან დიდი მადლობა მამა გიორგი საინტერესო საუბრისთვის და წინასწარ გილოცავთ აღდგომის მცდელობები
მომავალ დღესასწაულს ამ დღესასწაულს მხოლოდ 4 დღე გვაშორებს და მინდა რომ მოგილოცოთ. ყველაზე ძვირფასი ორი სიტყვა გვეთქვას ყოველთვის, რომ ქრისტე აღდგა ჭეშმარიტად. ჭეშმარიტად აღსდგა. ამაზე ძლიერი სიტყვები არ არსებობს. მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე შევახსენოთ მაყურებელს, რომ ჩვენ გადაცემის სტუმარი გახდათ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი. 7 დღის ლოცვა მოვისმინოთ ახლა ერთად და დავბრუნდებით რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში დაგველოდეთ. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხოვრო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია,
ალილუია, ალილუია, დიდება შენდა, ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ, ვაგრძელებთ გადაცემას. 2018 წლის სექტემბრიდან დეკემბრის ჩათვლით ბავშვების სისხლში ტყვის შემცველობასთან დაკავშირებით კვლევა ჩატარდა. კვლევის შედეგების პრეზენტაცია გუშინ გაიმართა. კვლევის შედეგებზე და ზოგადად იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა ვებრძოლოთ ბავშვებში ტყვით, ინტოქსირებულ ტყვით მოწამვლას. სტუდიაში სტუმარი საუბრებს, ჩვენი სტუმარი გახლავთ პედიატრი თემურ მიქელაძე. მოგესალმებით ბატონო თემურ, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენ მაყურებელს და ბედნიერ დილას გისურვებთ. ასევე ბედნიერ. ბატონო თემურ, პირველ რიგში მინდა გკითხოთ კვლევასთან დაკავშირებით, რომლის პრეზენტაციაც გუშინ ჩატარდა, გუშინ გაიმართა კონფერენცია და საზოგადოებას წარედგინა ეს კვლევები, როგორც აღინიშნა, კვლევის შედეგები არის საყურადღებო და არა საგანგაშო. აი თქვენი აზრი საინტერესო არის. ბატონო, მოგახსენეთ, მე ჩართული ვიყავი თავიდანვე, სწორედ დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი აწარმოებდა და ბატონ ამირან გამყრელიძის დიდი დამსახურება ეს კვლევა ჩატარდა საქართველოში. მე ვიყავი პირველ დღესვე, როცა უნდა დაწყებულიყო ეს კვლევა და პრაქტიკულად შემაჯამებელი სხდომა ჩატარდა. გუშინ ეს იყო შემთხვევითი შერჩევის პრინციპზე ჩატარებული კვლევა, პრაქტიკულად საქართველოს ყველა რეგიონში ჩატარდა კვლევა, შემთხვევითი რას ნიშნავს, რომ შედიოდნენ შემთხვევით არჩეულ ოჯახებში და ძირითადად 2-დან 7 წლამდე ასაკის ბავშვებს უტარდებოდა კვლევა, რამე თუ როგორც მოგეხსენებათ, ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი სწორედ ეს არის 2-დან 7 წლამდე. ეს განპირობებულია ალბათ იმაზეც, რომ 2 წლამდე ბავშვები მაინც უფრო ხშირად იყვებიან ძუდუთ კვებაზე ან სხვადასხვა დამატებით ნარევებზე და შესაბამისად ეს ნარევები შესაბამისად უფრო ანუ საკვები პროდუქტები არის უფრო გაჯერებული მიკროელემენტებით, სხვადასხვა ნუტრიენტებით და ასეთ ორგანიზმში ტყვის შეწოვა პრაქტიკულად არ ხდება. რა თქმა უნდა, ეს კვლევა იყო საყურადღებო, რომ დაახლოებით 80%-ზე მეტ ადამიანს ჰქონდა ტყვის შემცველობა 5 მიკროგრამზე დეცილიტზე მეტი, ანუ რაც ნიშნავს იმას, რომ ცალკე იყო 5 მიკროგრამზე მეტი, 5-დან 10-მდე და 10-ზე მეტი. ნორმა რა არის? ხო, აი ეს ნორმა, როგორც წესი, ჯერ კიდევ ბოლომდე დადგენილი არ არის, თუმცა სასურველია, რომ საერთოდ არ იყოს, რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენთვის დასაშვები იყო განვითარებადი ქვეყნებისთვის 5 მიკროგრამზე ქვემოთ დეცილიტზე. შესაბამისად, 5-დან უკვე ითვლება საყურადღებოდ, ძირითადი, როგორც კლინიკური გამოვლენებები საკმაოდ რთულია ტყვით მოწამვლის, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვადიფერენცირებთ მას, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაც გარკვეული პათოლოგია, რომ ცალკეული სიმპტომები ახასიათებდეს. ტყვით მოწამვლა ვითარდება ქრონიკულად, დიდ ხანგრძლივად ტყვით ადამიანის ორგანიზმზე ზემოქმედების შედეგად. მწვავე მოწამვლები, რაც პრაქტიკულად მე არ შემხვედრია და თითზე ჩამოთვლილი შემთხვევა იქნება საქართველოსთვის, ესეთი პაციენტი ხდება უკვე ინტენსიური თერაპიისა და რეანიმაციის განყოფილებაში და მას სპეციალიზირებული გამომძევებელი, ანუ ტყვია შემბოჭველი მკურნალობა უტარდება. ბატონ თემურ, საინტერესოა ხდება თუ არა აი ამ კვლევების პარალელურად ტყვით დაბინძურებული წყაროების, ვთქვათ, კვლევა ან რაღაცნაირად განეიტრალება, აი რა ხდება ამ ეტაპზე, როგორც სამედიცინო მხრიდან, ესევე ალბათ თუ გაქვთ ინფორმაცია, იგივე მთავრობა რამდენად არის ჩართული აი ამ პროცესში და აქვს თუ არა რაიმე ღონისძიებები ან გეგმები.
კი ბატონო, მოგახსენებთ, კვლევის მიზანი სწორედ ეს იყო, რომ მიგვეკნო ის წყარო, საიდანაც ხდებოდა ადამიანის ორგანიზმზე ტყუის ქრონიკული ზემოქმედება. არის ქვეყნები, რომელიც ტყუის შემცველობას საერთოდ არ აქცევენ ყურადღებას და ისინი თვლიან, რომ ეს არის მისთვის დასაშვები. ჩვენ არ მივეკუთვნებით ამ ქვეყანათა რიგს და შესაბამისად სახელმწიფომ სტრატეგიული ღონისძიებები დაგეგმა, რომ მიიღოს მოძებნის ის წყარო. ჩვენ ხა უშუალოდ ასეთ შემთხვევაში ამ ბავშვებს არც ეს არ ჭირდება მკურნალობა. ესენი არიან გასაგები არის რაღაც რისკი ჯგუფი, მაგრამ ეს ბავშვები არც გონებრივად ჩამორჩენილები არიან, არც ტყუით ქრონიკულად ზემოქმედების რამე კლინიკური გამოვლინება მათ არ აღინიშნებათ. იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ბავშვის ორგანიზმი გაჯერებულია უფრო ხშირად რკინით და კალციუმით. თუ რკინით და კალციუმით არის სწორად გაჯერებული, ნორმალური ნუტრიენტული სტატუსის მქონეა ესეთი პაციენტები, მაშინ ტყვია არ იწოვება ორგანიზმში, ანუ არ ჯდება გემოგლობინის ჩაჭრში და შესაბამისად არ იწვევს მეტგემოგლობინემიას, ანუ ტყვით მოწამვლას. ამიტომ თავარი არის სწორედ იმ წყაროს მიგნება. რა შეიძლება იყოს ეს წყაროები, ხო, ისმის კითხვები. აი მაგალითად ერთ-ერთი შემთხვევა იყო, როცა 30-ზე ზემოთ ჰქონდა მიკროგრამ დეცილზე ბავშვი და ეს ბავშვი იმყოფებოდა მონადირის ოჯახში ცხოვრობდა, ხო? შესაბამისად სხვადასხვა ეს ტყვია წამალი პრაქტიკულად ოჯახში სახლში იყო, ინახებოდა, განლაგებული ის ხილზები თავიდან კეთდებოდა და ასე შემდეგ. და ის ერთ-ერთი სწორედ ეს წყარო არის ტყვია. გარდა ამისა შეიძლება იყოს არსებული, იმიტომ რომ ძირითადად ველოდებით რომ თბილისში შეიძლება ყოფილიყო, ხო? უფრო მეტად გამოვიკოთა გარკვეული რეგიონები. ძირითადად აჭარა, გურია, სამეგრელო, იმერეთი, ძირითადად მაინც დასავლეთ საქართველოს რეგიონი, თუმცა ეს მთავარი მიზეზი პირველ რიგში, ამიტომ არის სწორედ წყაროს მოძებნა. რა შეიძლება იყოს ეს წყარო, ხო? ეს არის 75 წლამდე აშენებული სახლები და 75 წლამდე აშენებული საღებავები, იმიტომ რომ მაშინ ტყვიას იყენებდნენ ასეთ საღებავებში და როგორც მოგეხსენებათ სოციალური პრობლემების გამო მეტნაკლებად რემონტები ვეღარ უკეთდება, ხო, რეგიონებში ამ სახლებში. ასევე გადახურვაც მე მგონი, რა თქმა უნდა, გადახურვა, იმდროინდელი გადახურვა, ზოგადი იმდროინდელი სამშენებლო მასალები, გარდა ამისა სხვადასხვა უხარისხო სათამაშოები და საკმაოდ ხშირად ყველა პაციენტს ვაფრთხილებ, რომ ბავშვები საწოლ ოთახში ბავშვებთან არ არის აუცილებელი უამრავი რაოდენობით სათამაშოს არსებობა. გარდა იმისა, რომ ის არის ტყუის შემცველი, არის სხვადასხვა მომწვანოვანი ნივთიერებების შემცველი, განსაკუთრებით სხვადასხვა დაბალხარისხიანი განვითარებად ქვეყნებიდან შემოსული სათამაშო. ასევე იგივე დაუშვათ იგივე ტყვია წყამალი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენთან იყო სხვადასხვა სამხედრო ბაზები, ირგვლივ ახლოს ცხოვრობდა ხალხი ამ სამხედრო საკვები ბატონო თემურ რამდენად მნიშვნელოვანია. საკვები მეტნაკლებად მაინც კონტროლირდება. შესაბამისად, აი ადრე იყო საუბარი იმაზე, რომ ბენზინი იყო მახსოვს კი. ტყუის შემცველობა და როგორც მოგესალმებათ 2005 წლამდე შემოდიოდა ესეთი ეთილირებული ბენზინი. ეხლა პრაქტიკულად აღარ შემოდის ეთილირებული ბენზინი. საკვები რა თქმა უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა, თუმცა აი ესეთ რეგიონებში არსებული საკვებში და მოყვანილ საკვებში შეიძლება იყოს ტყუის შემცველობა, იმიტომ რომ ტყვია ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ნიადაგში. განსაკუთრებით ეს ეხება თიხნარ ნიადაგებს, იმიტომ რომ აი როგორც მოგეხსენებათ თიხის ჭურჭელი, აი მაგალითად იმერეთი მეტნაკლებად თიხნარი ზონებია, ხო? ამიტომ ეს უნდა მოხდეს მისი სწორი შესწავლა და სწორედ ამ კვლევის მიზანი იყო, რომ ამ წყაროს შესწავლა, ხო, ამ პაციენტებს, ამ ბავშვებს პრაქტიკულად კიდევ ერთხელ მეორე მკურნალობა არ ჭირდება და არიან პრაქტიკულად ჯანმრთელები ისინი. თუმცა აი საინტერესოა ალბათ მაყურებელს უჩნდება ეს შეკითხვა ბატონ თემურ, უარეს შემთხვევაზე რო ვისაუბროთ, მადლობა ღმერთს რომ არ არის თქვა ეს სტატისტიკა საგანგაშო და არ საჭიროებენ ბავშვები რომლებმაც კვლევაში მიიღეს მონაწილეობა მკურნალობას, თუმცა აი თქვა თუ კი აჭარბებს იმ ზღვარს რომელიც ჯერ თქვით რომ მაინც ზუსტად არ არისო დადგენილი, მაგრამ ვიცით რომ სად არ უნდა წავიდეს. მოხდა აი ამ ზღვარის გადაცილება. რა ხდება ამ შემთხვევაში? გონებრივი ჩამორჩენილობა ახსენეთ. კიდევ რა სიმპტომებია? ესე იგი, ქრონიკული დაღლობის სინდრომი, ფსიქომოტორული განვითარების შეფერხება, გონებრივი ჩამორჩენა, თუმცა ეს უფრო ადრეული ასაკის ბავშვებს ეხება. ან შეიძლება იყოს მეორე შემთხვევა, ანუ ბავშვი კარგად სწავლობდა, კარგი მოსწრება ჰქონდა დაუშვათ 6-7 წლის ასაკში და უცებ ეს ყველაფერი იცვლება, ზოგ შემთხვევაში ხდება აგრესიული, ზოგ შემთხვევაში პირიქით ადინამიური ან მივარდნილი. ეს კლინიკური გამოვლენები შეიძლება იყოს ტყვით მოწამვლის ერთ-ერთი კლინიკური გამოვლინება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ უნდა გამოგვეპაროს ჩვენ სხვა დაავადებები, იმიტომ რომ უამრავმა სხვა დაავადებებმა შეიძლება იგივე პათოლოგია გამოიწვიოს. ჩვენ როცა გვაქვს ეჭვი ტყვით მაღალ შემცველობაზე ბავშვის ორგანიზმში, შემდეგ გვაკეთებთ უკვე სხვა კვლევებს, ეს არის დაუშვათ რკინის განსაზღვრა, კალციუმის განსაზღვრა, რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ ესეთი ბავშვები სწორად იყვნენ ნაკვები, არის სოციალურად დაუცველი ფენა, ასეთ შემთხვევებში სახელმწიფო
სხვადასხვა ბიოლოგიურად აქტიური დანამატების ჩართვას გეგმავს ასეთი პაციენტებისთვის. ერთხელ უკვე ჩატარდა ესეთი დაურიგდა მაღალი ხარისხის სხვადასხვა მიკროელემენტებით და ცილებით, ცხიმებით, რკინით, იოდით გაჯერებული პოლივიტამინები და სხვადასხვა ბიოლოგიურად აქტიური დანამატები. ეხლა რაც შეეხება კვლევას, ესეთივე კვლევა პირველად ჩატარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში დაახლოებით 80-იან წლებში და აღმოჩნდა, რომ მთელი გამოკვლეული მოსახლეობის 88.8%-ს აღენიშნა ტყუის მაღალი შემცველობა. იგივე კონტინგენტში დაახლოებით 20 წლის შემდეგ როცა ქვეყანამ მიიღო სტრატეგიული ღონისძიებები, ანუ აღარ შეიტანა ეს უხარისხო სათამაშოები, სხვადასხვა სურსათის გააკონტროლა ეს ბიოლოგია. დაიწია მაჩვენებელმა. იგივე კონტინგენტში 0.8%-ამდე ჩამოვიდა. საინტერესოა. რა პერიოდი ახსენეთ? 80 წლებიდან და შემდეგ ჩატარდა 2000 წელს იგივე კვლევა. ნაყოფიერებაზე რამდენად მოქმედებს? და აი მუცლად ყოფნის პერიოდში ქალბატონებს რას ურჩება თქვა ამ შემთხვევაში, როდის ორს ქალბატონებს. რა თქმა უნდა, ესეთი ტყითებითი საფუძველი არ არსებობს, რომ იწვევს რაღაც სხვადასხვა ტერატოგენული ეფექტი კონდეს ტყვის მოწამვლას, მაგრამ ეს არ ეხება თუ არის მძიმე და მწვავე მოწამვლა, კი ბატონო, მან შეიძლება ტერატოგენული ეფექტიც გამოიწვიოს, ნაყოფის სიმახინჯეებიც გამოიწვიოს და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში მქონია, თქვათ, როდესაც კლინიკურად უკვე მწვავედ ვლინდება ტყვით მოწამვლა. მე პრაქტიკულად არ მქონია, მაგრამ ესეთი შემთხვევები არის თითზე ჩამოსათვლელი. ესეთი შემთხვევები ხდებიან ინტენსიური თერაპიისა და ტოქსიკოლოგიურ განყოფილებებში. მე ერთ-ერთ ცნობილ ტოქსიკოლოგს ველაპარაკე, მთელი ამ ხნის განმავლობაში შეიძლება 5-6 შემთხვევა მქონდესო საერთოდ ტყვის მოწამვლით ნანახი, ისიც აი ტყვის საბადოში მომუშავე პაციენტებთან ან სხვადასხვა დაბინძურებულ საბადოებში მომუშავე. რეკომენდაციას როგორ აძლევთ თუ არა თქვენს პაციენტებს, რომ აწუხებთ თქვათ ეს სიმპტომები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ თუ არ აწუხებთ, მაინც გამოიკვლიონ ან რისკ ჯგუფშია უბრალოდ. არა, მე ესეთ რეკომენდაციას არ ვიძლევი და არც გამიკეთებია და არც არასოდეს არ მითვითებია პაციენტის რომ ტყუის შემცველობა განსაზღვროს სისხლში. თვითონ იკეთებენ, ხო? არ უნდა ავყოთ პანიკას. ეს გასაგებია, საყურადღებოა, საგანგაშო სიტუაცია არა გვაქვს, იმიტომ რომ 10 პაციენტიდან 10 ბავშვიდან რომ აი გუშინ მყავდა პაციენტი, ერთს ჰქონდა 120, მეორეს ჰქონდა 122. და აღმოჩნდა რომ სახლში ჰქონდათ n რაოდენობით სათამაშოები. სხვა ერთ-ერთ დიაგნოსტიკურ ლაბორატორიაში იყო გაკეთებული და თუმცა არანაირი კლინიკური გამოვლინება არ ჰქონდა. თვითონ გაიკეთა მშობელმა. რა უნდა ურჩიო, რა ელემენტარულად სწორი კვება, ერთადერთი სიმიც გააჩნია ტყუის გამომწვევებელი ეფექტი და მჭადი, ღომი და ეს შევთავაზე. ხო მეტი რა უნდა სწორი კვება? ანუ სისხლის ანალიზი გავაკეთე, რკინა განსაზღვრე ორივე იყო ნორმა. შესაბამისად რკინაც მაღალი იყო, ჰემოგლობინით სისხლში არანაირი პარამეტრები არ იყო. პრობლემა კალციუმი იყო ნორმა, ანუ ასეთ ბავშვს ტყუით მოწამვლა არ განუვითარდება, ანუ ტყუია ვერ ჩაჯდება მის ორგანიზმში. რომელიც სწორად იკვებება. რომელიც თუ სწორად იკვებება. თუმცა ამ პაციენტს სიმსუქნე აღენიშნებოდა ეს სიმსუქნეც მეორე პრობლემა შეიძლება იყოს და ურჩიე როგორ დაერეგულირებინა სწორად კვება ან შემთხვევაში გადავამისამართე სხვა ენდოკრინოლოგთან კონკრეტულ შემთხვევაში, ხო? და ასეთ პაციენტთან როგორც წესი 6 თვის შემდეგ სწორი კვების შემდეგ ეს ტყვია უნდა დაიწიოს. ეს არ არის კატასტროფა და აი ორივე დადა ძმას ჰქონდა ორივეს მაღალი შემთხვევა, აი გუშინ იყო ზუსტად საღამოს ეს პაციენტი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ პაციენტებს რამე კლინიკური გამოვლინება გამოვლინდება და არც ჰქონდა გამოვლინება. ბატონო თეორია, აი რამდენად მნიშვნელოვანია თუ სტატისტიკით დავიწყეთ ჩვენ საუბარი და მადლობა ღმერთს რომ საყურადღებოა, მაგრამ არა საგანგაშო, თუმცა ეს არ იძლეოდეს იმის საფუძველს რომ მოვდუნდეთ და მუდმივად ხორციელდებოდეს მონიტორინგი. თუ არსებობს ასეთი ამოცანა და არ დასრულდეს თქვათ აი ამ ეტაპზე ეს კვლევა და მონიტორინგი. რა თქმა უნდა, ეხა მეორე ეტაპი არის სწორედ ამ წყაროს მიგნება. თავარი და ყველაზე რთული რაც არის. ეს არის საკმაოდ რთული წყაროს მიგნება თუ რა იწვევს და რა გვწამლავს, ხო? შესაბამისად, როცა იქნება ეს მიგნებული წყარო, იქიდან დაიწყება სახელმწიფო. ეს ამას ვერც ექიმი ვერ გააკეთებს. ცხადია. ეს არის საკმაოდ დიდი სამუშაო. მაგალითად აი გაწყვეტინეთ მაპატით, რაც ეხება იგივე სათამაშოებს, რაშიც საუბედრო დიდი დოზით არის ეს შემცველობა ტყვისა. ხა ეს სახელმწიფო დონეზე უნდა მოგვარდეს, ბუნებრივია ამას ექიმი ვერაფერს ვერ უშველის. და მეორე კონკრეტულ შემთხვევაში თუ გახსოვთ სუნელებზე იყო საუბარი, აღმოჩნდა რომ ქართული სუნელები შეიცავდა რომლითაც ასე ვამაყობთ. თუმცა ბავშვები არ მოიხმარენ ამ სუნელებს. დიდი რაოდენობით ტყვიას, მაგრამ აღმოჩნდა რომ თუ დაუშვათ მაღალმთიანეთში, იგივე სვანეთში იქნება
ეკოლოგიურად სუფთად მიღებული ეს სუნელი არანაირ ტყვიას არ შეიცავს. ტყვიაში აღმოჩნდა, რომ ეს ტყვიას შეიცავდა კუსტარულად წარმოებული, ანუ რას ნიშნავდა? იყო სხვადასხვა საღებავები დამატებული ამ სუნელებში, იმიტომ რომ მოცულობა გაზრდილი იყო და ესეთ სუნელები გავიდა იგივე ამერიკის შეერთებულ და როგორც ეს საღებავები შემოტანილი იყო განვითარებადი ქვეყნებიდან და არა საქართველოსთან. და სწორედ ამან გამოიწვია, ამან შექმნა ეს აჟიოტაჟი. ეს არ უნდა გავიგოთ ესე, რომ ჩვენ ქართული წარმოების სუნელი, რომელიც არის ფერმერის მიერ კეთილსინდისიერად მოყვანილი, არასოდეს არ შეიცავს არც ტყვიას და არც სხვა თივას, პესტიციდებს და ჰერბიციდები, ბუნებრივია ის არ არის. იცოდი ელისაბედ, თივასაც არ შეიცავს, თურმე იმიტომ რომ რაოდენობა გაზრდა. რა თქმა უნდა, და სწორედ თივას რო შეიცავს, იმიტომ უნდა რომ საღებავი დაამატონ. საღებავი თუ არ დაამატა, წითელი და ყვითელი ფერის ვერ გახდება, ხო? თუმცა აი ბავშვების შემთხვევაში პატრონთებული ისინი ხო არ მოიხმარენ ბავშვები პატარების სუნელს კვებისას არ მოიხმარენ. ანუ ამ შემთხვევაში გამორიცხულია ხო, რომ სუნელიდან მომხდარიყო? რა თქმა უნდა ბავშვების შემთხვევაში ბავშვების ძირითადი მიზეზი რა არის ბავშვებში? ეს არის სათამაშოები, ეს არის ის სხვადასხვა გარემო, სადაც ცხოვრობენ ისინი, ეს იქნება სახლში თუ სკოლაში, დაუშვათ მერხის ან მაგიდის ზედაპირი, რომელიც აი ტყვის შემცველი საღებავით შეიძლება იყოს დამუშავებული და ბავშვი რასაკეთებს? ყველაფერს პირში იდებს, ხო? ელემენტარულად ხელს. საუბარი იყო თქვა ფანქრებზე, კი ბატონო, ფლომასტერებზე, რომელსაც ბავშვი მუდმივად პირში იდებს და უამრავ რამეს. იგივე ჩამოფცქნის რაღაცას ჩაიდებს პირში და შესაბამისად ეს არის ქრონიკული მოწამვლა და სწორედ მათ და განსაკუთრებით 2-დან 7 წლამდე ასაკის ბავშვებში ჩატარდა ეს კვლევა, ხო? იმიტომ რომ სწორედ ეს ბავშვები არიან უფრო სოციალურად, ანუ მიდიან უკვე ბაღში იწყებენ სიარულს და შესაბამისად აქედან მათ უფრო მეტი შეხება აქვს სწორედ აი ამ მავნე მომწავლა. ძალიან არ გეხებათ ეს შეკითხვა, ბოდი შესაძლოა, მაგრამ გამიჩნდა ახლა აი ნეტა სანქციები თუ არსებობს. იგივე მაგალითად რომელიმე მაღაზია, სადაც შეიძლება არ ღირდეს იაფი, ახლა შეიძლება მაყურებელმა იფიქროს, რადგან იაფს გადაიხდის, ის შეიძლება შეიცავდეს. ამ დროს საკმაოდ სოლიდური თანხა შეიძლება სათამაშოში გადაიხადოს მშობელმა და ისიც იყოს ტყვის შემცველი. ანუ თუ ტარდება თქო გამიჩნდა ეს შეკითხვა კვლევები, თქვა და თუ არსებობს პრეცედენტი, რომ რომელიმე მაღაზია ან იმპორტიორი დააჯარიმეს ამის გამო, რომ უხარისხო პროდუქციას ასაღებს. ეს სამწუხაროდ არ ვიცი, მაგრამ ელემენტარულია, თქვენ თუ შეხვალთ სათამაშოების მაღაზიებში სპეციფიურ სუნს იგრძნობთ, ხო? დიახ. ხო? და მე სულ ვეუბნები იქ მომსახურე პერსონალს, თქვენ როგორ ჩერდებით ამ, ხო? ეს არ არის მარტო ტყვის შემცველობა, იქ არის სხვა მავნე მომწამლავინი თერევები, განსაკუთრებით ეს ახლა ყველა სათამაშოს მაღაზიას არ ეხება, რა თქმა უნდა, ხო? არის სულ არ ისეთ სათამაშოების მაღაზიებშიც, რომელიც ორჯერ მეტი ღირს და აღმოჩნდა იქაც შეიძლება იყოს ეს სუნი და აიმიტომ ეს კიდევ ერთხელ მეორე, ეს არ არის მარტო ტყვია, იქ არის სხვა ბისფენოლები, სხვა მავნე მომწამლავინი თერევები, რომლებიც უფრო უარეს შემთხვევაში და უფრო სწრაფად იწვევენ მოწამვლას. და ამიტომ რა თქმა უნდა ეს უნდა რეგულირდებოდეს, ამას ჩვენ ექიმები ვერ დავარეგულირებთ, ელემენტარულია ალბათ ამის დარეგულირებაც. ნუ ამიტომ არის სურვილია თავად. სურვილი და ამიტომ არის უნდა სტრატეგიული ღონისძიებები გატარდეს იმისათვის, რომ ეს ტყვის და ქრონიკული მოწამვლა არ განვითარდეს და სახელმწიფო დონეზე გადაწყდა, რომ მოგვარდება ეს პრობლემა და რა თქმა უნდა სპეციალისტების ჩართულობით ხდება ეს ყველაფერი. ერთი-ორი სიტყვით კიდევ რომ რეკომენდაციები მისცეთ ჩვენს მაყურებელს, თქვენ ისაუბრეთ სწორკვებასთან დაკავშირებით და გაიმეოროთ პრინციპში ეს რეკომენდაციები და დაგემშვიდობებით. კი ბატონო, ეს კიდევ ერთხელ მეორე საყურადღებო სიტუაცია გვაქვს, მაგრამ საგანგაშო მდგომარეობა არ გვაქვს, მაგრამ ეს არ უნდა მიუშვათ, არ უნდა გამოგჩეს ჩვენ თვალთახედვიდან და იმისათვის რომ არ განვითარდეს ტყვის მოწამვლა მაქსიმალურად ბავშვები უნდა ყვავდეს ეკოლოგიურად სუფთა გარემოში, თუ სადაც შეგვეძლება თუ არ შეგვეძლება წელიწადში ორჯერ მაქსიმალურად უნდა გავიყვანოთ ბავშვი, ეს არ არის აუცილებელი მაღალფასიანი კურორტები, შეიძლება სოფელში, სხვადასხვა აგარაკზე წაყვანა. შევიცვალოთ გარემო და ადგილ-ჰაერი. წელიწადში ორჯერ მაინც ეს ზამთრის კურორტს ეხება და ზამთრის კურორტს და ყოველთვის ადრეული ასაკის ბავშვი ზამთრის დროს უნდა წავიყვანოთ ზამთრის კურორტზე და ზაფხულის დროს უნდა წავიყვანოთ ზაფხულის კურორტზე და არა პირიქით, საკმაოდ ხშირად ხდება ხოლმე. ხო, განსაკუთრებით სხვა ქვეყნებში როცა გადიან ადრეული ასაკის ბავშვები. ყველაზე ოქროს სტანდარტი ბავშვთა კვებაში არის დედის რძე, განსაკუთრებით 2 წლამდე ასაკის ბავშვებში. შემდეგ უნდა მივიღოთ 2 წლამდე. 2 წლამდე. და მაქსიმალურად უნდა მივიღოთ მაღალხარისხიანი საკვები პროდუქტები, ხო? ჯობია სათამაშოში
არ საერთოდ არაფერი არ გადავიხადოთ და არ არის ბავშვის სათამაშოთი ყოველთვის წახალისება, იმიტომ რომ პირიქით მან შეიძლება სხვა პრობლემებიც წარმოქმნას იგივე ნერვული სისტემის მხრივ, იმიტომ რომ მე მინახია ყოველდღე რაღაც სათამაშო მიაქვს ბავშვთან, ხო? ეს არ ვეღარიგებს რითი ითამაშოს. რითი ითამაშოს, იგნორს უკეთებს მეორეს, ამიტომ არაფერი აღარ უხარია. სათამაშო შეგიძლიათ თვეში ერთხელ ან ორ კვირაში ერთხელ შევიწინოთ. მაგრამ გადავიხადოთ საკვებში, ჯანსაღ საკვებში ფასი. ის თანხმობია გადავიხადოთ ჯანსაღ საკვებში. იმიტომ რომ ჯანსაღის საკვები არა მარტო ტყუის მოწამლას, არამედ სხვა პათოლოგიებსაც აგვეცილებს. დიდი მადლობა, შევახსენოთ ტელემაყურებელს თემაზე თუ როგორ და რა გზებით ავარიდოთ ბავშვების და დავიცვათ ისინი ტყუის მოწამვლისაგან, პედიატრი თემურ მიქელაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გამოვიდობ გადაცემას სიუჟეტს შემოგთავაზებთ წინანდალში ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში გაიმართა ემა ედიბერიძე ლალაევას ნამუშევრების პერსონალური გამოფენა. ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ელენე ვადაჭკორია მოამზადა. ფერწერული ტილოები 1920-იანი წლების ქართული ავანგარდის ერთ-ერთ გამორჩეულ ხელოვანს მხატვარ ემა ლალაევა ედიბერიძეს ეკუთვნის. წინანდალში ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში წარმოდგენილი ექსპოზიცია ორგანიზატორებმა კერძო კოლექციებიდან შეაგროვეს და დამთვალიერებლისთვის მხატვრის 20-მდე ფერწერული ტილო წარმოადგინეს. ღონისძიების გახსნას საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურავიშვილი, ხელოვნების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, მხატვრის შთამომავლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. საღამო საქართველოს პრეზიდენტმა გახსნა და დამსწრე საზოგადოებასთან რეგიონებში კულტურის პოპულარიზაციის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მოხარული ვარ დღეს, რომ აქ ვიმყოფები თქვენთან ერთად და მინდა ყველას მადლობა მოგახსენოთ იმისთვის, რაც ხდება დღეს წინანდალში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი პრიორიტეტი კულტურა და რეგიონები არის და ის ფაქტი, რომ წინანდალში მიმდინარეობს ეს აღორძინება კულტურის, მუსიკის ფესტივალი, ეხლა საგამოფენო ასეთი სივრცის გაცოცხლება არის მე მგონი რეგიონისთვის და მთლიანად საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი ავანგარდის ერთ-ერთი მართლაც ძლიერი მხატვარი, ქალი მხატვარი და აქ ჩანს ყველაზე უფრო და ძალიან კარგი არის, რომ წინანდალში გამოჩნდა ესა, რომ ჩვენ იმ დროს რეპრესიების და ჩაკეტილობის და ყველაფრის მიუხედავად ვიყავით უკვე ევროპა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო მხატვარი ქალბატონი, რომელიც იყო აქტიურად რეპრესირებული. ემა ლალაევა ედიბერიძე თავის დროს და ეს მისი ნამუშევრები იყო გახდა ცნობილი ფართო საზოგადოებისთვის დაახლოებით 2000 წლის დასაწყისში და აი ხა ჩვენთან სეზონი იწყება ამ გამოფენით ძალიან გვიხარია. ღონისძიებაზე კატალოგის წარდგინებაც შედგა. გამოცემა, რომელზეც ხელოვნებათმცოდნე ქრისტინე დარჩიამ იმუშავა მხატვრის ბიოგრაფიის გარდა მისი შემოქმედების საფუძვლიან ანალიზსაც ასახავს. კატალოგი საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს მხარდაჭერით გამოვიდა, რომელიც ფრანკფურტში გამართული წიგნის ბაზრობისთვის სპეციალურად ინგლისურ ენაზეც დაიბეჭდა. ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამოფენა, რომელიც წინანდალის სახლ-მუზეუმში, ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში მოეწყო, რომელიც საშუალებას აძლევს ერთის მხრივ ფართო საზოგადოებას, მეორეს მხრივ დაინტერესებულ ნებისმიერ ადამიანს და მათ შორის სპეციალისტებს, რომ გაიცნონ ემა ლალაევა ედიბერიძის შემოქმედებას. და კიდევ ერთი შანსია იმისთვის, რომ ეს სახელი ამოტივდეს და გახდეს ცნობილი. წიგნი მნიშვნელოვანია, ალბომი პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმით, რომ კიდევ უფრო მეტად აფართოვებს წრეს დაინტერესებული ადამიანებისათვის და უფრო მეტ შესაძლებლობას იძლევა ყველასთვის, რომ გაიცნოს ამ ქალბატონის მხატვრობას. არაჩვეულებრივი მოვლენა არის რამოდენიმე თვალსაზრისით. პირველი, რომ კიდევ ერთი გახსენება არის 20-იანი წლების და იმ კულტურის, რომელიც საქართველოში იყო, მხატვრის გახსენება, რომელიც მივიწყებული იყო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ის, რომ წინანდალი აგრძელებს თავის ტრადიციას, კულტურათა ურთიერთობის შესახებ და უკვე აი მე აღარც კი ვიცი მე რამდენი გამოფენა არის შესანიშნავი მხატვრის და შესანიშნავი მხატვრების. აქტიური შემოქმედებითი ცხოვრების მიუხედავად ხელოვანი იშვიათად იფინებოდა. ალბათ ესეც არის მიზეზი მხატვრის ქართული ხელოვნების ისტორიის ფურცლებიდან გაუჩინარების. როგორც ცნობილია, სიცოცხლეში პერსონალური გამოფენა ხელოვანს არ ჰქონია. ევის ნამუშევრები ძირითადად ინახებოდა კერძო კოლექციებში, ეს იყო ჩვენ ოჯახში, ბევრი ნამუშევარი, რომელიც აქ წარმოდგენილია
ბავშვობიდან მახსოვს, ხელოვნებაში არსებობს ისეთი შემთხვევები, როდესაც მივიწყებული დაკარგული ფურცელი თავიდან იშლება და უფრო საინტერესოდ წლების შემდეგ საინტერესო ხდება საზოგადოებისთვის. დღეს არის ზუსტად ის დღე მე მგონი, როდესაც ეს ბებიაჩემის ხელოვნებას და ნამუშევარს შეეხო. ძალიან ბედნიერი ვარ. რთული და ტრაგიკული ეპიზოდებით ახსოვსე ცხოვრებამ არ მისცა მხატვარს საშუალებას სრულიად წარმოეჩინა საკუთარი ნიჭიერება ფარდო საზოგადოებისათვის და სიცოცხლეშივე დაემკვიდრებინა ადგილი ქართული ხელოვნების ისტორიაში. თუმცა დროის დინებამ დიდ ნიჭს მაინც ვერაფერი დააკლო. ეს ექსპოზიცია სწორედ ამის ნათელი დადასტურებაა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამოფენის გახსნა, იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად 2019 წლის საგაზაფხულო სეზონს სწორედ ამ გამოფენით ხსნით. ყოველ წელს უკვე 10 წელია ძალიან მნიშვნელოვანი გამოფენები და ღონისძიებები ტარდება და მათ შორის ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს გვაქვს საშუალება ძალიან საინტერესო ქალი მხატვრის, რომელიც ფართო საზოგადოებისთვის არის უცნობი, მისი გამოფენა და კატალოგის პრეზენტაცია წარვადგინა. უნდა აღინიშნოს აუცილებლად ბატონ არჩილ დარჩიას და მისი ოჯახის დამსახურება, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობენ ფაქტიურად ამ მხატვარზე, მის პოპულარიზაციაზე, ამას ეძღვნება სწორედ ქრისტინე დარჩიას ძალიან ღრმა სამეცნიერო ნაშრომი. ფერწერული ნამუშევრების გამოფენა ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში მაისის ბოლომდე დარჩება. გრძელდება გადაცემა პირდაპირ ეთერს მოწვეულ სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საინტერესო თემაზე და სიახლეზე საუბრით. შეგახსენებთ, რომ გამომცემლობა პალიტრა ელმა გამოსცა ლოცვანის საკმაოდ საინტერესო კრებული. ლოცვანისა და ჟურნალ კარიბჭის მთავარი რედაქტორი ქალბატონი თამარ მამაცაშვილი შემოგვიერთდა და ჩვენთან ერთად ასევე იმყოფება საბურთალოს პანთეონში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, გაგახაროთ ღმერთმა. პირველ რიგში გილოცავთ მნიშვნელოვანი ლოცვანის გამოცემა, საკმაოდ საინტერესოა. მე ჩვენ ეთერში შესვლამდე დავათვალიერეთ კიდეც. საინტერესოა, ხო, რითი გამოირჩევა ეს კრებული გარდა იმისა, რომ მართლა ძალიან მომწონს ვიზუალურადაც, პრაქტიკულია, ასევე ძალიან კარგად იკითხება, საინტერესოა ბეჭდის თვალსაზრისითაც. რითი გამოირჩევა ეს კრებული და რა ლოცვები არის შიგნით შესული, რომ გითხრათ? თქვენგან დავიწყოთ ქალბატონო. მე კი მაყურებელს შევახედებ. ერთი შეხედვითაც ჩანს, რომ ეს ლოცვანი არის განსხვავებული სხვა ლოცვანის კრებულებისაგან. ვიზუალურად თვალშისაცემია ის, რომ არის ლოცვანის სხვაგვარი აკინძვა, არის ტყავის შეფუთვაში და არის ელვა შესაკრავით. ეს გავაკეთეთ იმისათვის, რომ ტრანსპორტირების დროს ბევრი გადასატან ჩანთაში მოგზაურობის დროს ლოცვანის კრებულები შეილახება ხოლმე გარეკანი, ფურცლები პრაქტიკულია ასევე. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცოტა ლოცვა წერია შიგ, როგორც მე. არა, გვერდების რაოდენობა საკმაოდ ბევრია, მაგრამ შევარჩიეთ ფურცელი, თხელი ფურცელი საკმაოდ ხარისხიანი, რომ გამოსულიყო მსუბუქი და აი სატარებლად მგზავრობისთვის ესეც ძალიან კომფორტულია. გარდა ამისა, არის ორ ფერში და ეს თვალისთვის აღსაქმელად ძალიან მარტივია მლოცველისთვის სათაურები და ტექსტი. მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ტექსტი ყოფილიყო გამართული და სტილისტურადაც გამართული და კორექტურებისგან თავისუფალი. არის ძალიან ლამაზი დიზაინი, აი ოქროს არშიით არის ფურცლები და ესეც ესთეტიკურად ძალიან ლამაზ შესახედაობას აქვს. ფერიც არის ისეთი რაღაცა თვალს არ არის, ლოსკენ გადადის და ესე ბიბლია მახსენდება, მე მაქვს ასეთი ფურცელი. თუმცა ჩვენ არ გვიქვამს თავარი, რისთვის არის ეს ლოცვანი გამოცემული. ამ ლოცვანს ორ შაბათს 29 აპრილს კვირის პალიტრასთან ერთად შეიძენს მკითხველი. ეს იქნება სააღდგომო საჩუქარი. ეს იქნება სააღდგომო საჩუქარი, იმიტომ რომ ეს იქნება სააქციო ფასში კვირის პალიტრასთან ერთად და მხოლოდ კვირის პალიტრის მკითხვა შეიძლება რომ აი ესეთ შეიძინოს გაზეთთან. რა კარგია.
მამალევანს მინდა ვკითხო, ზოგადად თქვენი შეფასება საინტერესო არის ამ გამოცემასთან დაკავშირებით და ზოგადად ლოცვის მნიშვნელობაზეც რომ გვესაუბროთ მამალ. ხო არა, ლოცვა მნიშვნელოვანია ნამდვილად და ეს გამოცემას მე თვალში მომხვდა ძალიან ესე ხარისხიანი არის და პრაქტიკული, აი ხარისხიანი პრაქტიკული და ამავდროულად სტილიზირებული ლოცვები რაც თავმოყრილია ამ კრებულში, მართლაც მორწმუნე ადამიანს გაუადვილებს ერთის მხრივ პრაქტიკული თვალსაზრისით გაუადვილებს მოძებნას ლოცვების, საჭირო ლოცვების, ესე ვთქვათ, და მეორეს მხრივ ხელში სიამოვნებს ამის ჭერა. ესეც არის მნიშვნელოვანი. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არის დამატებითი ფაქტორები იმასთან დაკავშირებით, რაც ლოცვაა ზოგადად, ხო? ეს ხარისხიც, ვიზუალიც და ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ მთავარი აქცენტი არის სულ სხვა. ლოცვა რა არის? ლოცვა არის ის, რომ ადამიანი შექმნილი არის ღვთის ხატა და მსგავსად და რა კატეგორია, რა მსგავსება და რაში მდგომარეობს ეს მსგავსება და ხატება. ეს არის ურთიერთობა. როგორც სამების წიაღში არის ურთიერთობა სამების პირებს შორის, ასევე ჩვენ შექმნა ღმერთმა ურთიერთობისთვის ხდება განვითარება და ლოცვა არის ურთიერთობა. ისმენთ და თუ ყოფიერებაც კი ურთიერთობაზე დგას, სამყაროს ყოფიერებაც წარმოიდგინეთ. რამხელა მნიშვნელობა ემატება ურთიერთობას ღმერთთან, რაც ლოცვა არის. გესმით? ამიტომ ლოცვა არის, ну, ესე ვთქვათ, ეგზისტენციალურად აუცილებელი რამ ადამიანისთვის. თუ ადამიანი მიიჩნევს, რომ ის მარტო არ არის ბიოლოგიური მასა და არის მარტო დედამიწაზე და მოდის ერთხელ და არანაირი კავშირება არ აქვს სამყაროსთან და ღმერთთან და მას არ წავს ღმერთს არსება, მაშინ კი ბატონო შეიძლება არის ლოცვას, მაგრამ თუ პირიქით ადამიანი სული შეგნებით არის, რომ ის მარადიული არსება არის და მას სურს მარადიული ურთიერთობა არა მარტო ღმერთთან, არამედ ადამიანებთანაც. ლოცვა ასევე კომუნიკაციის საშუალება საოცარი ადამიანებთან. იმ ადამიანებთან, ვინც მოახერხეს და საუკეთესო გზა გაიარეს ღმერთთან ურთიერთობაში, თუნდაც წმინდანებთან. ლოცვა არის საუკეთესო ურთიერთობა ასევე ჩვენნაირ ადამიანებთან, ანუ ჩვენ ვინც გვიყვარს ამ სოფელში. ვინც არ გვიყვარს, თუნდაც მათთვისაც ლოცვა. მათთვის ბრძოლა და ურთიერთობაა და ეს არის ბოლო-ბოლო მცნების აღსრულება არის. ორი კატეგორიის მცნება არის მოცემული ქრისტეს მიერ. ეს არის გიყვარდეს ადამიანი და გიყვარდეს ღმერთი, რომელიც ტოლფასი მცნებები არის. და გიყვარდეს რას ნიშნავს? კომუნიკაცია, ურთიერთობა არის და ვინც გიყვარს მას დაყოფა სულ გინდა, ხო? და მინდა რა არის? კომუნიკაცია, ურთიერთობა არის, ყოფიერების საწყისი, როგორც თავში აღნიშნია რა. ანუ მე თუ მიყვარს ადამიანი, მე მისთვის ვლოცულობ. მე თუ მიყვარს ღმერთი, მე მასთან მაქვს ურთიერთობა და ვლოცულობ მასთან. თუნდაც მათთვის, ვინც მიყვარს, მათთვის, ვინც აქედან გასული არის, ჩემთვის, რომ მასთან უფალთან მქონდეს ჰარმონიული და მარადიული დაუსრულებელი განვითარებადი ურთიერთობა. ამიტომ ლოცვა ეს თვითონ არაფერი, ეს ლოცვების წიგნი ძალიან კარგი ყველაფერი, მაგრამ ამას თუ არ გადავშლით და თუ არ წავიკითხავთ და არა მარტო წაკითხვაც არ არის მნიშვნელობა, ლოცვა წაკითხვითაც არ ხდება, მაგრამ ლოცვა არის მარადიული მახსოვრობა შემოქმედისა. რომ გახსოვს, რომ ღმერთი არის და რომ ცხოვრობ ისე, როგორც მან დაგიწესა, ანუ რომ გიყვარს ადამიანი და რომ გიყვარს ეს ურთიერთობა არის, რომ გიყვარს ეს უკვე არის კომუნიკაცია და რომ გიყვარს მინიმუმ ერთ უფალო შემიწყალეს მაინც იტყვი, რომ არ დავაზიანო სხვა ადამიანი, ან უფალო შემიწყალე, რომ მე მინდა შენთან ყოფნა. ამიტომ ლოცვას დიდი მნიშვნელობა აქვს და მთავარი მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, მთავარი მნიშვნელობა არის ლოცვის ის, რომ ეს არის კომუნიკაციის ყველაზე აღმატებული საშუალება შეიძლება ითქვას ადამიანთანაც და უნდა შემოქმედანაც. მამალევან, აი ჩვენ სხვადასხვა დროს გვისაუბრია ხოლმე, როცა ვიხსენებდით იმ პერიოდს, როცა ხელახლა იწყებოდა, თქვათ, იბადებოდნენ ადამიანები ეკლესიის წიაღში, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ახალი აღსაყდრებული იყო საპატრიარქო ტახტზე, რაღაცა მიიწევდა ხალხი ეკლესიისკენ და იხსენებდნენ, რომ ჩვენ ერთმანეთისგან ვიწერდითო ლოცვები. ეხლა ეს როგორი ფუფუნებაა, ხო, არც თუ ისე დიდი ხანია გასული. წარმოგიდგენიათ, რომ იყო პერიოდი, როდესაც თქვათ, წმინდა წერილიც, ძნელი მოსაძიებელი იყო, ელემენტარული ლოცვანი, რომ ადამიანს ხელში დაგეჭირა ლოცვების წიგნი და გელოცა. აი ამ ფონზე რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ მართლაც ჩვენ ხვდებით ახალ გამოცემებს, რომელიც სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა კურთხევით გამოიცემა და გვაქვს ეს ერთგვარი ფუფუნება და არჩევანის საშუალება. თავარია სურვილი იყოს ლოცვის. კი, რა თქმა უნდა, ეს თავარია და განსაზღვრელი ახლა წარმოგიდგენთ რა მდგომარეობა იყო გუტენბერგამდე სამყაროში. ის გამოიგონოს და ესეთ ვასი ბიბლია გამეშტამა. რა თქმა უნდა,
და არ იყვნენ მანამდე ქრისტიანები, ამ პირველ საუკუნეში სადაც კრებული რო არ იყო ახალი აღთქმის კოდექსის არ იყვნენ ქრისტიანები, ანუ ეს არ არის თავარი, ანუ ის კი არის რომ რაღაც ერთად შეკრებილი ლოცვების კოდექსი იქნება თუ ახალი აღთქმის კოდექსი იქნება, ეს კი არა, თავარი არის შენ ურთიერთობა შემოყვიდან, ეს ურთიერთობა, ანუ ლოცვა არ განისაზღვრება რაღაცა დაწერილი ტექსტით. ეს არის ღვთის მახსოვრება პირველ რიგში. თორე ამ ხრივ რა თქმა უნდა დღეს ფუფუნება არის, დღეს თუნდაც კვირის პალტრის ჰოლდინგი მაგალითად ამ ხრივ იმხელა საქმეს აკეთებს, თუნდაც ამდენ ბიბლია გამოსცა, ხო თამარ? რამდენი საინტერესო წიგნი მაქვს შეძენილი ამ პროექტის ფარგლებში. კარიბჭეს ფარგლებში იგივე უნიკალური უპრეცედენტო აქცია კი არა და პროექტი განხორციელდა თქვენი მაგალითად ესეთი არნახული პროექტი ეს ბევრი ძლიერი ეკლესია ვერ დაიკვეხნის ამგვარ პროექტს, იმიტომ რომ ამგვარი ესე ვთქვათ ერთ სივრცეში და ამდენი ტომი გამოვიდა თამა 36 ტომში ყოველი დღის აკითხავით, ყოველი დღის წმინდანი, მისი ბიოგრაფია მოძიებული, ყველა წყალთა რაც კი არსებობს დედამიწის ზურგზე შეიძლება ითქვა შეგროვილი. ეს დიდი პროექტი, ეს დღეს ფუფუნება, მართლაც ფუფუნება არის, რომ ჩვენ რა წავიკითხოთ, რა ხარისხის წავიკითხოთ, სად წავიკითხოთ, ეს ბოლო-ბოლო ინტერნეტში ერთი დაკლიკებაა და უკვე ნებისმიერ ინფორმაციას მოიძიებ, ვიზეც გინდა იმაზე. ყველა ტელეფონში გვაქვს ფონდაცია. ხო, ანუ ეს გამარტივება, რა თქმა უნდა, ეს გამარტივებული არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი და ის ხელით ნაწერი ლოცვები, რა თქმა უნდა, სულ სხვა შარმი ქონა ესე თქვა და სულ სხვა ნუ მადლის ხას შეგიძლია ნებისმიერ გამოცემაში ეს მადლის მოპოვება ეს არ არის არც დაწერილ ტექსტზე, დაბეჭდილ ტექსტზე, ეს არის შენ პირად ურთიერთობაზე შემოქმედი ან კიდევ ვინმე რამდენად ხარისხობრივია ეს და არა ის თქვა რა ხარისხის გამოცემა გიჭირავს ამ პირიქით ხელნაწერი გიჭირავს. ის როდესაც ალბათ წერ მონდომებად შინაგანი და განწყობაც უფრო დიდია, როდესაც აი ხელით იწერ. თან აკრძალულია ეს ყველაფერი, თან იდევნება ეს ყველაფერი, ეს სხვა დატვირთვა რა თქმა უნდა და სხვა ღვაწლიც არის. უდავოდ ესე არის, მაგრამ დღეს სხვა გამოწვევები არის, რა თქმა უნდა. დღეს თავი გამოწვევა არის მოუწვლელობა ჩვენი მე მგონი რა, სულ გადარბენაზე ყველაფრისთვის გრჩება დრო, კი რა თქმა უნდა ეს. გარდა ამისა, ხო, დილით აი მაგალითად ვასწრებთ ყველაფერს, თავის მოწესრიგებას, არჩევანს ზოგჯერ მე თვითონ დამფიქსირებია ჩემი თავი, რამდენ ხანს დგახარ გარდერობთან და ამ დროს შეიძლება რომ ის დრო გამოიყენო მიხდით, ანუ ყველაფრისთვის გრჩება დრო გარდა ლოცვის. ხაბატონ თამარ, აი მამალევანმა აღნიშნა ის განხორციელებული პროექტები, რომელიც ჟურნალ კარიბჭეს უკავშირდება, ასევე პალიტრას ღვაწლიც ამ ხრივ აღნიშნა მამალევანმა. აი თქვენი მხრიდან საინტერესო არის ის განხორციელებულ პროექტებზე, როგორ ისაუბროთ და ასევე გექნებათ ალბათ დაგეგმილი. დიახ. რაც უკავშირდება სასულიერო ლიტერატურას, ბუნებრივია. განხორციელებული პროექტებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ მე დღემდე განხორციელებულიდან არის მართლაც თქვენი, რომელიც იყო ძალიან მასშტაბური პროექტი, 36 ტომისგან შედგებოდა. ეხლა კარიბჭესთან ერთად გამოიცემა საბავშვო მართლმადიდებელი ლიტერატურა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია დღეს, იმიტომ რომ მშობლები ეძებენ ხოლმე გაფაციცებულნი, რომ რა წააკითხონ ბავშვებს, რომ მისთვის იყოს სასარგებლო, აღზრდელობითი, სულიერი ნაყოფის მომტანი და აი ესეთი წიგნები საკმაოდ რთულად მოსაპოვებელია დღეს ჩვენ სინამდვილეში დამერწმუნეთ, იმიტომ რომ ბევრჯერ შევხვედრი ვარ ხოლმე მშობლებს, რომლებსაც ამის დეფიციტი აქვთ და ჩვენ გარდა ამისა, ქალბატონ თამარ, მაპატიეთ გაწყვეტინებთ, კიდევ მნიშვნელოვანია ის, რომ აი ამ პროექტის ფარგლებში სპეციალურ ფასად ხდება ხოლმე შეძენა, ანუ გაცილებით ნაკლებ ფასად, ვიდრე თქვათ ეს შეიძლება ღირდეს იგივე წიგნის მაღაზიაში და ესეც არის ალბათ ესეც განაპირობებს ამ პროექტის პოპულარობას. დიახ, ჩვენ სააქციო ჟურნალთან ერთად გამოცემული წიგნი ყოველთვის არის სააქციო ფასში. ანუ იყიდება თვითღირებულების ფასში, მას არ აქვს ფასნამატი და შემდეგ უკვე როცა ჟურნალის გარეშე შედის ის ქსელში გაცილებით ძვირი ღირს ხოლმე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ეხა აუცილებლად მინდა დავაანონსო ძალიან დიდი პროექტი, ასევე ძალიან მასშტაბური, რომელიც სექტემბრიდან ასევე პატრიარქის კუთხევით იქნება გამოცემული, ეს გახლავთ ბიბლიის მუხლობრივი განმარტებები, მთლიანი ბიბლია, ძველი ახალი აღთქმა იქნება მუხლობრივად განმარტებული. ეს იქნება ასევე წიგნების სერია და იქნება საკმაოდ სქელტანიანი წიგნები, ჯერ რაოდენობას ვაზუსტებთ კიდევ, ეხა მუშაობა მიდის, სამუშაო პროცესი, ძალიან ბევრი სასულიერო პირი არის ჩართული ამ პროცესში ჟურნალის რედაქციასთან ერთად და აი საინტერესო და მინდა ვისარგებლოთ მამალევანის სტუმრობით აი ამ შემთხვევით და ძიმე პერიოდში, ძიმე დღეებში ვიმყოფებით, ნებიშვიდეული არის და ვიცით რომ სხვა ცვლილებებთან ერთად არის ლიტურგიკული ცვლილებების და ვინაიდან ლოცვანზე ვსაუბრობთ და ლოცვებზე აი ამ
კონტექსტში ასევე მინდა გკითხოთ იმ მსახურებებზე, რომლებიც ეკლესიებში აღესრულება, ვთქვათ, აი დღეს რა მსახურებაა, ხვალ რა მსახურებებია, პარასკევს, შაბათს, ასევე რა იცვლება. დიახ, ძიმე პერიოდია, მაგრამ მოლოდინის სიხარულით არის ახსავს. ეს ზემპერიის გაჟღენთილი არა, ეს შეგზნება უკვე ტრიალებს აერში, სულებს ჩვენ მეც რაღაცა ეს სიხარულის რაღაცა მოლოდინის განსაკუთრებული თან გაუაზრებელი არ ვიცი სიხარულის რაღაცა ახსავსება ნამდვილად. ხოლო ლიტურგიკული მსახურების მხრივ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ლიტურგიკული მსახურება თავისი შინაარსით, თავისი აზრობრივი მხრითაც და გარეგნული გამოხატულებითაც რა თქმა უნდა სხვა არის და პირველ რიგში ორიენტირებულია იმაზე, რომ დავანახოთ ადამიანებს და ჩვენს დავინახოთ ყველამ თუ რა დღეები გაიარა იესო ქრისტემ და რატომ გაიარა ერთის მხრივ, რა მოხდა დღეს მაგალითად იუდას გასცემს მაცხოვარს, ხო? რატომ მივიდა ადამიანი ამ ზომამდე და გადაწყვეტილებამდე, რომ გაეცა მოძღვარი. ანუ ეს ყველაფერი არის ჩვენთვის და ნებისმიერი მორწმუნისთვის სააზრო სივრცე არის ამ პერიოდში. ხვალ დღეს ასევე ლოცვა არის უკვე მზადება არის საიდუმლოსერობისთვის და ხვალ უკვე არის თავარი დღესასწაული უთხრენ ქრისტიანობისა. თავარი იმდენად ამდენადაც ამ დღეს დაწესდა თავარი საიდუმლო. ზიარების დაბადების დღე შეიძლება ითქვას. იმიტომ რომ ეკლესია დაფუძნებული არის არა ახალი აღთქმის გარშემო, წინა წერილის გარშემო ან ნაბეჭდით თუ და ხელნაწერით, არამედ ქრისტიანები არსებობდნენ თუნდაც მოციქულების მიერ სახარების დაწერამდე არსებობდნენ ქრისტიანები და მით უმეტეს ერთად შეკრებამდე არსებობდნენ ქრისტიანები. ქრისტიანობა და ქრისტიანული ეკლესია შემოყრებილი არის ევქარისტიის გარშემო, გესმით? ანუ ზიარების გარშემო, ევქარისტოცენტრული არის ეკლესია, აქედან გამომდინარე ამ თავარი ცენტრალური ამის გარშემო იკრიბებოდნენ პირველ საუკუნეებში და ამის გარშემო იკრიბებით 21 საუკუნეში ქრისტიანები, გესმით? და ამიტომ ხუჩაბათი არის ეს თავარი ცენტრალური ადგილი, აი ამ წყინვალე რა არის და ნების შვიდეულში ძიმე პერიოდში ერთგვარი გამონათება არის, ერთგვარი შეღავათი არის, ერთგვარი ნუგეში არის იმ აღდგომის სიხარულისა, იმიტომ რომ ეს მართლაც ქრისტიანებისთვის ზიარება არის განსაზღვრელი. მიზანი კი არა ზიარება, საშუალება არის, სწორედ საღვთო ენერგიებთან ურთიერთობისა და გართობის საშუალება არის დედამიწაზე, ამაზე უმაღლესი აღმატებული ურთიერთობა შემოყვენა არ არსებობს. ამაზე, ამოცემულობაში და მე როგორ სხვაგვარი იქნება ცხადია უკვე. აქედან გამომდინარე ეს დღეც ძალიან მნიშვნელოვანია. ხოლო ხუთშაბათ საღამოს არის უკვე როდესაც ვიხსენებთ ეკლესია და რეულიც და ყველაც ვიხსენებს 4 სახარებიდან 12 ვნების მომენტს იესო ქრისტეს ქრისტიანულ მიმართებაში, როგორ ცემეს, როგორ გვემეს, როგორ აწამეს, როგორ გააკრეს ჯვარზე, როგორ მოკლეს. აი 12 ამონარედი არის 4 სახარებიდან ვნებისა და ამას ვიხსენებს ეკლესია. აი პარასკევი არის ესეთი ერთგვარი დუმარების შეიძლება ითქვას. გზა გოლგოთისკენ. გზა გოლგოთისკენ და ესეთი ტრაგიზმით ახსავსე წითელი პარასკევი ფოჟავნებით იწყება ეს დღე და ღეროდესაც არ შეიწირება. დიახ, ეს არაფერი მხოლოდ ეს არის შინაგანი დუმარების, შინაგანი ფიქრის ფათამართებაში მორწმუნე ადამიანის პოზიციას სიჩუმის გადაფასების საკუთარი ცხოვრების სადვარმე ეს თავარი კითხვა არის ჯვარცმელებთან თუ ჯვარცმელებს აქეთ თუმცა მაშინ ყველა ჯვარცმელებთან იყო იმ დღეს შეიძლება ითქვას ან გაქცეულები ხო ესეც მნიშვნელოვანია სად ვიქნებოდი გაქცეულები ვიქნებოდი თუ ჯვარცმელების მხარეზე ესეც მნიშვნელოვანი არის ხო საკუთარ თავს დაუსვათ იმ მომენტში სად ვიქნებოდი მე ჩემი არჩევანი რა იქნებოდა და 2 საათზე არის გარდამოხსნის სახურება ანუ როდესაც ჯვირიდან გარდამოხსნეს მაცხოვარი ხოლო შაბათს უკვე საღამოს უკვე რა თქმა უნდა უკვე ყველა დიდი სიხარულით ვეგებებით მაცხოვრის აღდგომის დღესასწაულს რომელსაც სულ რაღაც 4 დღე გვაშორებს კი ეს სიხარული არ მოგიშალოთ ღმერთმა და ის მთავარი რეალური სიხარული თან შეგახოთ უფალმან თავის დროზე უღრმესი მადლობა ძალიან დიდი მადლობა გილოცავთ ასევე და დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმრები. შევახსენოთ ტელემაყურებლებს გამოცემლობა პალიტრაელმა ლოცვანის ახალი კრებული გამოსცა, რომელზედაც სტუმრებთან ერთად საუბრობდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმრები გახდნენ ლოცვანისა და ასევე ჟურნალ კარიბჭის მთავარი რედაქტორი ქალბატონი თამარ მამაცაშვილი და საბურთალოს პანთეონში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან მათეშვილი. რუბრიკაში ცხოვრების ჯანსაღი წესი ჟურნალისტი ნინო თოთიაური მცენარე ენდროს სასარგებლო თვისებების შესახებ მოგიხსენებთ მოგეხსენებათ ეს მცენარე კვერცხის შესაღებად გამოიყენება ვნახოთ სიუჟეტი. ნახოთ
რამდენიმე დღეში ქრისტიანული სამყარო მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულს იზეიმებს. აღდგომის ერთ-ერთი გამორჩეული სიმბოლო წითელი კვერცხია, რომლითაც მორწმუნეები ერთმანეთს დღესასწაულთა დღესასწაულს, მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომას ულოცავენ. წითელი კვერცხის ისტორია ქრისტეს მოციქულთა სწორს, წმინდა მარიამ მაგდალინელს უკავშირდება. როდესაც ის რომის იმპერატორ ტიბერიუსს ეწვია, კვერცხი მიართვა და ქრისტეს აღდგომა აუწყა, იმპერატორმა არ დაიჯერა მარიამ მაგდალინელის სიტყვები და უპასუხა: როგორც ახლა ეს კვერცხი ვერ გახდება წითელი, ისე მიცვალებულები ვერ აღდგებიანო. მოხდა სასწაული, თეთრი კვერცხი წითლად შეიღება და მას შემდეგ წითელი კვერცხი ქრისტეს აღდგომის სიმბოლოდ არის მიჩნეული. მორწმუნეები კვერცხებს წითლად სხვადასხვა ბუნებრივი საშუალებებით ღებავენ. ერთ-ერთი გამორჩეული ამ კუთხით ენდროა. თუმცა ალბათ ბევრმა არ იცის, რომ ენდროს გარდა ფერის მიცემისა კიდევ ბევრი სასარგებლო თვისება აქვს და რაც მთავარია, ქიმიური ფხვნილებისაგან განსხვავებით, მისი გამოყენება ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა. ენდროსებრთა ოჯახის მრავალწლოვანი ბალახოვანი მცენარეა. ბუნებაში მისი 100-ზე მეტი სახეობა მოიპოვება, თუმცა კავკასიაში ამ მცენარის ველური ფორმაა გავრცელებული, რომელიც მთის ფერდობებზე და თითქმის ყველა სახის ნიადაგში ხარობს. ენდრო ორგანულ მჟავებს, პექტინებს, შაქარსა და სხვა ნივთიერებებს შეიცავს. ხალხურ მედიცინაში ენდროს ნაყენი სიყვითლისა და ელენთის ანთების დროს გამოიყენება. მცენარე ძვლის ტუბერკულოზის მკურნალობისას დამხმარე საშუალების ფუნქციასაც ითავსებს. ენდროს ასევე კანის პიგმენტური ლაქების გასაღიავებლად და წყლულების სამკურნალოდ იყენებენ. თანამედროვე მედიცინაში ენდროს შემცვლელი პრეპარატები გამოიყენება, რომლებიც ფოსფატურ და ოქსალატურ ქვებს შლიან თირკმელში და საკმაოდ ეფექტურია კენჭოვანი დაავადებების დროს. ენდროს საფუძველზე დამზადებულ წამლებს იღებენ კუჭ-ნაწლავის ტრაქტის დაავადებების, სიყვითლის, პოდაგრასა და პოლიართრიტის დროს. ასე რომ ენდროს მხოლოდ შეღებვის ფუნქცია როდი აქვს, მას თურმე ადამიანის ჯანმრთელობისთვის მრავალი სიკეთის მოტანაც შეუძლია, მაგრამ როგორც ყოველთვის სპეციალისტები ამ შემთხვევაშიც ურჩევენ დაინტერესებულებს, რომ მცენარე სპეციალისტის რეკომენდაციით გამოიყენონ. ვერ წარმოვიდგენ, როგორ შეიძლება ათეისტი იყოს მეცნიერი. რობერტ მილიკენი, ამერიკელი ფიზიკოსი, ნობელიანტი. ელემენტარული ელექტრონული მუხტების, ფოტოელექტრონული ეფექტის აღმომჩენი. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ გადაცემას. ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ცენტრალური სამუსიკო სკოლა მიჭიერთა 10 წლედის მოსწავლემ გიორგი გიგაშვილმა ესპანეთში ქალაქ ვაგოში გამართულ პიანისტთა საერთაშორისო კონკურსში გაიმარჯვა, მთავარი პრიზი აიღო. გიორგი გიგაშვილი, ახალგაზრდა პიანისტი და მისი პედაგოგი ემერიტუსი რავაზ თავაძე ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. გილოცავთ ამ დიდ გამარჯვებას, როგორც მოსწავლეს, ასევე პედაგოგს. გიორგი, რა განცდა რა შეგრძნებაა ეს, როდესაც აი ამ ხელა ამ მასშტაბის კონკურსში პირველ ადგილს იღებ, კიდევ იყო იქ სხვა პრიზებიც, ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა გკითხავ. საინტერესო ასევე რა დონის, რა მასშტაბის კონკურსზე გვაქვს საუბარი. 400 ბავშვიდან შეგარჩიეს როგორც 380 იმიტომ რომ ჯერ რამდენი წლის ხარ? 18 წლის ვარ, მაგრამ ასაკის კატეგორია არ იყო. ანუ ასაკის კატეგორია არ იყო, ყველაზე პატარა პიანისტი იყო 11 წლის, ყველაზე დიდი 53 წლის. ნუ ანუ 400 ადამიანში შეგარჩიეს. 487, ხო, 400 ადამიანი იყო. 387 ადამიანში იყო. შემარჩიეს 94 პიანისტში, შემდეგ ნახევარფინალში 23 ადამიანი გადაიყვანეს და მერე 5 ფინალისტი იყო, საიდანაც უკვე გამარჯვებული. საკმაოდ ძალიან რთული იყო, იმიტომ რომ 20 პიანისტი იყო ნახევარფინალში გადასასვლელი და ვერ შეამცირეს სია და 23 გადაიყვანეს. ძალიან მაღალი დონის გამო. მე როგორც ვიცი, სან-პაულოში, ნიუ-იორკში კიდევ სად იგეგმება და ესპანეთის 5-მდე 5 ქალაქში იქნება. რა მაგარია. აჰა, ეს როდის ალბათ მიმდინარე წელს? ან წელს ან მომავალ წელს ეს უკვე. ეს ამ კონკურსის ფარგლებში მოხდება ეს კონცერტების გამართვა? დიახ, ანუ ამ კონკურსის მიერ გამართული კონცერტების სია.
კონკურსზე მოგვიყევი, რა ხდებოდა კონკურსის გამავლობაში, ვთქვათ, რამდენი ეტაპად წარიმართა? იყო რა მასშტაბის რა დონის კონკურსი იყო, ჟიური, ვინ იყო? რა დაუკარით ასევე მნიშვნელოვანი. თავარი ამ კონკურსის პრივილეგია სწორედ ჟიური იყო, იმიტომ რომ მართლა ანუ ვარსკვლავური ჟიური იყო, ჯერ ერთი მართა არგერიხი, სოფლიოს საუკეთესო შემსრულებელი ხო? პირველი პიანისტი, ასევე არანაკლებ ცნობილი პიანისტი ნელსონ ფრეირი და თამაზ ვასარი. მარტამ გადმოგცათ მე როგორც ვიცი. მარტამ გადმომცა პირველი პრემია, მაგრამ სპეციალური პრიზი ნელსონ ფრეირის გამიღე ბრაზილიაში სან-პაულოში კონცერტი. როგორ ემზადებოდით საინტერესოა ამ კონკურსისთვის და ალბათ ძალიან გულშემატკივრობდით, ხო? ისეთ რა. ბევრად უბრალოდ ამან მიიღო ძალიან პრესტიჟულ კონკურსში მიწვევა. 27 კაცში აირჩიეს ბუზონის კონკურსი. ბუზონის სახელობის კონკურსი იქნება იტალიაში ბოლცანოში, რომელიც 28-ში იწყება. ამ დროს ეს კონკურსი გამოჩნდა და ამან მითხრა რომ როდის მექნება სხვა შანსი მართა არგერიხთან დაუკრავო და ხوار დაუკრა კაცო. ჩვენ რო გადავხედეთ პროგრამას გამოირკვა რომ ესე ვთქვათ აი ბუზონის პროგრამის რაღაც ნაწილი აქ შეიძლება გამოვიყენოთ და ეს პირიქით გამოგვადგება როგორც ასე ვთქვათ წინა სარეპეტიციო მოთელო როგორც მოთელო წინა სახე იმ დიდი კონცერტისა წინა სახე ადრები გვაქვს და ეს კონკურსიდან არის? დიახ. საინტერესოა არგერიხმა როგორ შეგაფასა ვთქვათ აი რამე ფრაზა გახსოვს რაც აი მაგალითად მე შემიძლია დავიკითხო ეს არის ჟურნალიდან ნათარგმნი რომელიც მე ხელთ მაქვს ესპანური ჟურნალიდან ხო გიორგი? დიახ და ანუ ასევე პირადადაც მითხრა აი რამდენიმე წინადადებას წავიკითხავ. არგენტინელი პიანისტი მარტა არგერიჩი იგონებს იმ დაუვიწყარ საათებს, რომელიც მუდამ ემახსოვრება. გვიყვება 18 წლის ბიჭის შესახებ. მან ჟიურის გულით დაიპყრო თავისი ინდივიდუალურობითო, ასე წერს მარტა არგერიხი. ასევე ის წერს, რომ გიორგი გიგაშვილი არის ნამდვილად უდიდესი პიროვნება. ასევე კონკურსის სამხატვრო ხელმძღვანელი გალისიელი პაბლო გალდი ამბობს, რომ გიორგი იყო თავიდანვე გამორჩეული და ასრულებდა სხვებისგან სრულიად განსხვავებით, რაც არასდროს მოусმენია და ასე შემდეგ. ძალიან ისეთი სერიოზული შეფასებები არის. ეს თარგმნეს როგორც ვიცი, ხო, ესპანური ენაზე იყო. ჩემი მეგობარი არის ესპანურის ძალიან კარგი მცოდნე და იმან ანუ პრესაც გამოიწვია. თქვენი შეფასება არის, მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ნუ მე უმაღლეს შეფასებას ვაძლევ იმისათვის, რომ მან გააკეთა მაქსიმუმი. იცით რა, კონკურსი სუფთა ხელოვნება, მაგრამ რაღაც ელემენტები სპორტის არის. იქ ეს კიდევ არ ამბობს. წარმოგიდგენიათ, რომ მეორე და მესამე ტური იყო ზედიზე. აი, მეორე ტურში დაუკრა მაგან. დაღამდა. ხამის 2 საათზე აცხადებენ შედეგებს, ვინ დაუკრავს ხვალ მესამე ტურში და ეგ უკრავს პირველად მესამე ტურში. იმიტომ რომ მის წინ ვინც იყო ყველა გაიცხრილა. და საბოლოოდ 400-დან იყო 94, მერე 24 როგორც ვიცი და ბოლოს 5 და ბოლოს 1. თუ გამარჯვებულები ბოლოს 1. ეს თან 53 სახელმწიფოდან იქ სულ ისეთი სახელოვანი პიანიზმის ისინი საერთოდ ჩინელი, რუსი, კონკურენტები ძალიან სერიოზული ბუნებრივი. ხო და ნუ ერთ წითით რაღაცით მე გუნდში მაქვს ეგეთი გრძნობა, რომ ეს ქართველი არ ყოფილიყო. რატომ იცით? ეს გაიზარდა ქართულ ხალხურ და ქართულ საეკლესიო სიმღერაზე და ამიტომ ჩვენი პროგრამა სულ შეავაგებს ეს მრავალხევიანობას. ხო, აი რა პროგრამა საინტერესოა რა იყო წარმოდგენილი. ძალიან რთული ესა და პროგრამა და სადაც კიდევ ეს ერთი ეს არ არის მელოდია და აკომპანემენტში კიდევ სხვა ხმები გამოდის და ასე მუსიკაში ეს თავს ისე გრძნობს როგორც თევზი წყალში. ხო და მე მგონი აი ამანაც მოახერხა მაგზე გავლენა რომ არ იყო ისეთი რეალისტური გადაღება იმისა რაც ნოტებში ხატია. ბატონო სულიერება ჩაიგო. ხო, აი გარდა იმისა რომ ის ქართველიაო, კიდევ რაში არის საიდუმლო გიორგის ტექნიკაში. მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრ შრომობს ასევე. შედეგს ეს იძლევა. შრომ ერთია, მაგრამ რაც თავარია მიზანდახულად შრომობს. მაგის უცდილობს მაქსიმალისტია რა, პერფექციონისტი. ამ საქმეში უნდა მაქსიმუმს. ხო ძალიან ძნელია. იყო
აქაც და ზოგადად საგანმანათლებლო სკოლაში. დაჯილდოების კადრები გვაქვს ახლა კადრში. პარალელურად შეგვიძლია ვისაუბროთ. ასევე საინტერესოა პრიზების შესახებ. დაასრულეთ ბატონო რევას. აი, მედალზე დაამთავრა სკოლა. წელს პარალელურად. აი, შეიძლება ბევრს ეგონოს, რომ რადგან თავის პროფესიას უთმობს დიდ დროს, ამის ხარჯზე შეიძლება რაღაცას აკლებდეს სწავლას. ასე არ არის? თუ დაამთავრა იმიტომ რომ ამან ეს თქვა, რომ უნდა რომ აი არა, ეუბნები, ნუ იქნება медали, იმიტომ რომ ხელა საქმე არა, ეგეც. და ამასაც მე სხვათა შორის მე გიორგისაგან მახსოვს მისი ნათქვამი, გიორგის ნათქვამი, რომ ძალიან დღის განმავლობაში თქვათ აი 10 საათი, 8 საათი რომ გამიგია პიანისტებისგან, არ ზის ის ფორტეპიონოსთან. ხომ სწორად მახსოვს გიორგი? ანუ ბატონებაც აღნიშნა რომ ძალიან მიზანდასახულად შრომობს, რაციონალურად. დიახ. რას ნიშნავს რაციონალურად შრომა? ნიშნავს იმას, რომ დღეში რამდენი საათიც მე ვფიქრობ, რომ ჭირდება იმდენი ხანი მისადგინეო და არ არის ეს, რომ ყოველ დღე მაგალითად 5 საათი უნდა მიმსადგინეო ან 6. შეიძლება ერთ დღეს 2 საათი გამომივიდეს, მეორე დღეს 4. შეიძლება მესამე დღეს საერთოდ 1 საათი გამომივიდეს იმის გამო, რომ შეიძლება იმდენი სამუშაო აღარ იყოს. თუმცა საერთოდ ჯამში ეს არაფერს აკლებს შედეგის ახეზია. გიორგი, თითქმის აღარ გვაქვს დრო, მაგრამ არ შემიძლია არ კითხოთ განსაკუთრებულ დღეებში ვიმყოფებით. ველოდებით უმნიშვნელოვანეს დღესასწაულს და რაღაცნაირად ყველა ჩვენგანში არის ეს განწყობა და ეს მოლოდინი ამ დღეებისა. აღდგომის დღეს გახდა ეს ლაურეატი. ეგეც სიმბოლურია. ლაზარეს შაბათს, ხო? ლაზარეს შაბათს. რას ნიშნავს შენთვის აი ეს დღეები, როგორ ელოდები აღდგომას? სანამ ეს კონკურსი იყო, ჯერ კიდევ ვერ გრძნობდი, იმიტომ რომ სხვა რაღაცები ვიყავი გადართული. ეხლა ნუ თეთრი ოჯახი ძალიან ველოდებით ამ დღეს წინას აღდგომო ისინიას ჩემი ხო ჩემი საერთოდ საღდგომო კვერცხები პასკა და რაღაც და მე ძალიან ხარია საერთოდ ეს საღდგომო სუნი როტრიალებს და ის რომ წმენა გეხმარება შენ შემოქმედებაზე ეს შემოქმედებაში ეს გითქვამს შენ ჩვენს ეთიკაში და ის რომ მხოლოდ საკუთარი თავის იმედად არ გადიხარ არა დიახ რა თქმა უნდა ესე ვერ იქნება ნაირად მოკეთ გილოცავთ მართლა გვიხარია და მთელი გულით ვიზიარეთ თქვენ წარმატებას და ჩვენ დარწმუნებულები ვართ რომ კიდევ უფრო დიდი წარმატებები გეუდებათ წინ და გისურვებთ ამ წარმატებას ალბომის ჩაწერაც რომლის შესახებაც საუბარი ვერ მოვასწარი და საინტერესო ის არის რომ ეს 91 პლატფორმაზე გადაიგზავნება და იქიდან გაიყიდება მე ეს ალბომი. მოკეთ დიდი ადამიანი ყოსტუმრად, ადამიანები. ადამიანები. დიდი მადლობა წარმატებისთვის. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ. შევახსენოთ ჯერჯერობით. ახალგაზრდა პიანისტი გიორგი გიგაშვილი და მისი პედაგოგი ემერიტუსი რევას თავაძე იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები. გევშთობებით ჩვენ საუკეთესო სურვილებით და წინასწარ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ჩვენ ასე ვთქვათ, სააღდგომო არ დადეგებს ვაცხადებთ რამდენიმე დღით გევშთობებით და შემდეგ რა თქმა უნდა განთიადი კვლავ დაუბრუნდება პირდაპირ ეთერში. გიორგობას კონკრეტულად 6 მაისს ჩვენ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ბედნიერ აღდგომას გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ. გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უთხრობოდით დღევანდელ ეთერს.